იდეაში პირველი დავალება რაც იყო, ნუ უბრალოდ სინტაქსი უნდა გწოდნოდა, ხო, არაფერი სირთული არ იქნებოდა, მთავარია ჩაგვეწერა ყველაფერი მეინში. უნდა გწოდნოდა როგორ შეგვექმნა ცვლადი. გვახსოვს, ხო, ანუ ჯერ უნდა დავწეროთ ცვლადის ტიპი, რას ვქმნით, მაგალითად მინდა შევქმნა ინტეჯერი, დავწერი ინტს. შემდეგ ვწერ სახელს, რომელიც რა თქმა უნდა ლოგიკური უნდა იყოს, თქვათ რაღაც number, მინიჭების ოპერატორი და მნიშვნელობა, ხო, რაც მინდა რომ იყოს. Ну, შევქმნით, თქვათ, მეორე numbers და ვარქვათ, მოდით first number გავაკეთოთ. Second number. Да, უნდა დაგვეწერა ჯამი, ხო? დავწერდით first numbers დამატებული second number, ან გავიტანდით რაღაც მესამე ცვლადში, რომელიც იქნებოდა int 3 უდრის first numbers დამატებული second number და ну აქ ეგრევე right line-ში დავწერდით 3-ს. იგივე უნდა გაგვეკეთებინა ну char-ზე, string-ზე, double-ზე და ასე შემდეგ. აი double-ზე რაც იკითხე, რა მნიშვნელ რა რიცხვები ქონდა აღებული, შეგიძლია მითხრა? კი, double-ზე მქონდა აღებული ანუ -20.15. რა ვიცი. და 30.05. ასეთი რაღაც ქონდა, ხო? და ჯამი გეწერა. კი. ხო, ნახე. აი მე სეკუნდიდან ნახე. ხო, ეს შემდეგ აკვეთილზე ზუსტად ვისწავლით, როგორ უნდა დავამრგვალოთ რაღაცეები. დაბარე იქნებ საკმაოდ ისეთი ვრცელი გაკვეთილია და ეხლა არ ავხსნე, ხო, ანუ უბრალოდ გვეცოდინება როგორ უნდა დავამრგვალოთ შესაბამის რიცხვამდე, თქვათ, მინდა აი 2-ზე თუ მინდა რომ დამრგვალდეს, ნუ მას კლასია წინასწარ გეტყვით და იმას აქვს რაუნდი. და მაგას რო გამოვიყენებთ, უკვე ლამაზად შეგვიძლია დავწეროთ. ეხლა ელემენტარულად რაღაცას რომ გააკეთებ, თქვათ, საიტი გვაქვს, სადაც ფასები წერია, ნამდვილად არ მინდა ესეთი რაღაც ჩანდეს, ხო, ანუ ამ სიგრძე ეწეროს ფასი. ამიტომ, ნუ შესაბამისად ხმარობთ ხოლმე დამრგვალებას. კარგი, ნუ ამას ვისწავლით აი ზუსტად შემდეგ გაკვეთილზე რა უნდა გვექნა. ის 60-ანა ხო არ ნახოთ? აი როგორ გააკეთეთ, თუ გაიხსენებთ. კი, მე ვაინტერესებს, მე არ გამიკეთებია. რა ვიცი, ხო, აბა ვინც გააკეთა, აბა როგორ დავიწყეთ, თქვა, გვაქვს ორი რაღაც რიცხვი, და Y-ი და 5-ი და ხო, ან X-ი და Y-ი, კი ბატონო, აზრი არ აქვს, ეს იყოს 3. Int Y-ი იყოს, თქვა, 10. აბა რას ვაკეთებთ? ნახეთ, ანუ მთელი სირთული არის ის, რომ არ უნდა გამოვიყენოთ დამატებითი ცვლადი, ხო? არა, რა, მაინტერესებს თქვენ როგორ ხენით? თქვით. აი, მანამდე ხო, აბა გისმენ? ხო, ხო, როგორც ამბობდი, მიდი აბა, მითხარი. Ну, ручками консолები გავაკეთე ორივეს თავიდან. გამოვიტანე და x იტოვია y + x გავაკეთე. ანუ ნახე, გეტყვი იდეაში რა უნდა ყოფილიყო ბოლოს. მე აქ რომ დავწერდი right lines. მოდი ორს დავწერ. და ახლა ამას რომ გავუშვებ, ნახე როგორ იქნება, x უდრის 3-ს, y უდრის 10-ს. მე აი აქ შუაში რაღაცეები უნდა დამეწერა. აი აქ ამ ადგილას, რომ როდესაც გავუშვებდი, აქ მნიშვნელობები შეცვლილიყო, ანუ swap-ი გამეკეთებინა, x-ი ყოფილიყო 10, y-ი ყოფილიყო 3. ხო, აი აქ რა უნდა დავწეროთ, აბა როგორ უნდა შევცვალოთ მნიშვნელობები ისე, რომ არ დავკარგოთ? ანუ მთავარი პრობლემა რაც გვექნებოდა არის ის, რომ როდესაც მე მივანიჭებ მნიშვნელობას, ეწერება, ხო, ანუ ვიცით რომ კოდი იკითხება ზემოდან ქვემოთ და როდესაც აი აქ რაღაც მინიჭების ოპერატორს გამოვიყენებდი, წინა მნიშვნელობას დავკარგავდი. აბა როგორ ვქენით ეგ? ანუ დავიწყო თუ არის კიდევ იმ ის? კი, მიდი გისმენ.
ანუ პირველი ავაკეთე x-ი ტოლია y-ს პლუს x-ი. თო ანუ დააჯამე ხო ორივე? კი. და ნუ აქ მივიღეთ 13. x-ში გვაქვს 13. ხო. კი ბატონო, მე y-ი ტოლია x გამოვაკელი, ანუ ეს მივიღე x-ის მნიშვნელობა, მე x გამოვაკელი y-ი. კი. ანუ აქ უკვე რამე ვიღეთ y-ში, აი თან ესე ზეპირა თვიან გარეშოთ. აა გამოვიდა 13, y-ი გამოდის რა? ნახე x-ი ხომ არის 13. კი x-ი, ანუ x-ი ჩვენ გავხადეთ უკვე მთლიანი ჯამი და x გამოვაკელით და გადავუცვალეთ აქ უკვე სვიპი გავუკეთეთ და y-ის მნიშვნელობა გადავიმივიღეთ y, ანუ x-ის მნიშვნელობაზე გადავიყვანეთ. აი y-ი რისი ტოლია ბა აქ ამ ადგილას? ო, მაგ ადგილას არის 10 ტოლი. არა, 10 კი. 3. ო, ნახეთ, ანუ x-ი არის 13, y-ი უდრის 13-ს გამოკლებული 10, ხო, y-ი ხო 10-ია? აა, და ის ხო. ო, ნახეთ, ანუ იდეაში ნუ ეხლა ეს ლოგიკურათაც შეგვეძლო გაგვიარა, მაგრამ როდესაც აი ესეთი кейსები გაგვთ ხოლმე, დებაგზე არ გვილაპარაკია, ხო? მოდით მაშინ გეტყვით მაგასაც და მე კიდე გავამახვილებ მაგაზე ყურადღებას. უბრალოდ საკმაოდ მნიშვნელოვანი რამეა და ეცადეთ ხოლმე რომ მიეჩვიოთ გამოყენებას, იმიტომ რომ ნუ ძალიან საჭირო რამეა. ნახეთ, აი აქ ლაინები სადაც არის ჩამოწერილი. მაგის მარცხნივ არის სივრცე. მე კლიკით შემიძლია დავსვა breakpoint. აი ესეთი რაღაც წითელი რგოლი შემიძლია დავსვა. ნებისმიერ ადგილას lines. აი თქვათ დავსვი აქ, ნახეთ. ეხლა ეს რას აკეთებს? მოდით ჯერ ჩაულებრივად გავუშვათ ისევ პროგრამა, ანუ კოდი მთლიანად წაიკითხა და გამოიტანა პასუხი, ხო? ანუ მორჩა, აი აქ ესეც წაიკითხა ეს ხაზიც და ნუ დასრულდა. მაგრამ მე როდესაც აქ დავაყენებ breakpoints, ნახეთ რა მოხდება. როდესაც გავუშვებ, აი აქ გაჩერდება კოდი. ანუ ესე დაიმახსოვრეთ, რომ breakpoint-ი აჩერებს კოდს და კონკრეტულად იმ line-ზე ვდგევარ, სადაც დასმული მაქვს, ხო, ეს breakpoint. ეხლა მე F10-ის დახმარებით F10-ს რომ დავაწვევი, შემიძლია გადავიდე ხაზებზე. ნახეთ, F10-ს დავაჭირე და უკვე გადმოვედი შემდეგ ხაზზე და X-თან რომ მივიტან, აქ წერია 3, Y-თან რომ მივიტან, წერია 10. ეხლა ნახეთ ხომ მდგევარ აი ამ ხაზზე, ყვითელი სადაც არის. ხედავ, თქო, ანუ საკმაოდ ისე გამოყოფილი. კიდევ F10-ს რომ დავაჭირო, ნახეთ უკვე X-ი რისი ტოლია 13. ანუ მე შემიძლია ესე გზადაგზა ვამოწმო ნიშნულობები, ხო? ანუ საკმაოდ ისეთი საჭირო რამეა. აქაც რომ მივიტანო x-თან, აქაც 13 დამიწერს, იმიტომ რომ უკვე 13-ია x-ის მნიშვნელობა, ხო? ანუ ამ ცვლადზე სადაც არ უნდა მივიტანო, დამიწერს 13-ს. მე y-ზე დამიწერს 3-ს და ნუ ესე შემიძლია ხოლმე ვნახო თუ რაღაც რთული კონსტრუქცია მეწერება, რაღაც რთული ფორმულა მეწერება, შემიძლია ესე გადავიდე ხო. მე შემიძლია დავსვა რამდენიმე breakpoint-ი. და ნუ ნახეთ, ჯერ მოდით ის თქვათ, რომ ეხლა უბრალოდ თავში დავსვი breakpoint-ი და მაგიტო დავიწყეთ პირველი ხაზიდან, ხო, შემოწმება. მე შემიძლია ეს დავსვა სადღაც შუაში. როდესაც გავუშვებ, ეგრევე აქმოვა. ანუ ზუსტად breakpoint-ზე ჩერდება. მე შემიძლია დავაწვე F5-ს, ანუ F10-ით ხომ სათითაოდ ხაზზე გადავდიოდი, მე შემიძლია დავაწვე F5-ს და გაეშვება ისევ ჩაულებრივად. ასევე შემიძლია მქონდეს რამდენიმე breakpoint-ი, ნახეთ. აი ორ ადგილას მაქვს დასმული და მე ვთქვათ არ მინდა ეს ნაწილი გავიარო, ხო, ანუ F10-ით არ მჭირდება რომ სათავო ჩავყვე და მინდა ეგრევე გადავიდე შემდეგ breakpoint-ზე. დავაწვევი ისევ F5-ს, მოვადა აქ დაიჭერს. Ну, კიდევ F5-ს რომ დავაწვევი, მე ისევ დასრულდება პროგრამა. საკმაოდ მარტივია, ну, დამახსოვრება, რას ვაკეთებთ, ხო, ანუ ვსვავთ breakpoint-ებს და მივყვებით, მაგრამ ცოტა მისაჩვევი არის, აი ეცადეთ ხოლმე დავალებას რომ გააკეთებთ, მაინც ესე გადაყვეთ, ხო? რაც უფრო მალე მივეჩვევით დებაგს, მით უკეთესია. და აი ეს მაგისთვის გაჩვენეთ, აი ესეთ შემთხვევებში, როდესაც თქვათ, შეიძლება ეჭვმეპარება, ან შეიძლება არასწორად დავითვალე, შემიძლია უბრალოდ აი ესე ვნახო. Y-ი ამ შემთხვევაში არის 3. ანუ X-ი მაქვს 13, Y-ი მაქვს 3. ეხლა რა დამჭა შესაძლებელი? ერთი რაღაც რამ გასაკეთებელი. X-ი ტოლია Y-ს X-ს გამოკლებული Y. X-ს გამოკლებული Y. და გავუშვათ ახლა. დაწერა 10 და 3. იყო 3 და 10. Ну, იდეაში ასე გქონდათ, რაც ნახე, ხო, მგონი. ხო, ну ესე უნდა გაგეკეთებინათ იდეაში. რამე კითხვა ხომ არ გაქვთ ამ დავალებასთან დაკავშირებით?
მივხვდით ხო, ანუ უბრალოდ აი ლოგიკურად უნდა მივხვდარიყავით რა უნდა გვექნა. რაც ეს კოდის რასიხულის დავალება არის, ვთქვათ. ეს არის უბრალოდ ჩაულებრივი ლოგიკური ამოცანა, რომელსაც ნუ C Sharp-ის ცოდნა დიდად არ ჭირდება, მაგრამ საკმაოდ რთული მოსაფიქრებელია და აი რაღაც სხვანაირად აზროვნებას გვაჩვევს. ნუ საკმაოდ ახლა პირველი გაკვეთილისთვის საკმაოდ რთულია. იმიტომ რომ ნუ უნდა მოვიფიქროთ რაღაცები, რაც აქამდე არ ქონდა ხო მოფიქრებული. იცით როგორ არის, შეიძლება ამოცანები თავიდან მოგეჩვენოთ ხოლმე საკმაოდ რთულად, მაგრამ ბევრს რომ გააკეთებთ იდეაში, უკვე ხვდებით აი რაღაც პატერნებს დაიმახსოვრებთ როგორ კეთდება. ძალიან ბევრი ამოცანა გავს ხოლმე ერთმანეთს. აი რაღაც პრინციპი არის, რითაც ხსნი და რაც უფრო ბევრ ამოცანას ამოხსნით, უფრო და უფრო გაგიადულდებათ მერე სამომავლოდ. მე გითხარით მგონი, თუ არ ჩამატები აღარ მახსოვს, აი წინა სლაიდში დავამატებ მეთქი საიტებს, სადაც ესეთი ამოცანები შეგიძლიათ აკეთოთ და ნუ ეხლა ცოტა ადრეა ჯერ, მაგრამ უკვე აი კურსის ბოლოსთვის შეგიძლიათ შეხვიდეთ ხოლმე იმ საიტებზე და სცადოთ ჯერ მარტივი ამოცანებით დაიწყეთ და ნუ ნელ-ნელა გაართულეთ. მე საინტერესო. შედაც ახალისოა და ნუ გონებისთვისაც საკმაოდ კარგია. მოდით კიდევ გავიხსენოთ რაღაცეები. ნუ ეს ალბათ ვინც სცადეთ ქართულად ჩაგეწერათ რაღაც სტრინგში და შემდეგ გამოგეტანათ კონსოლში, ნუ რაღაც კითხვის ნიშნებს დაწერდა, ხო, იმიტომ რომ ვერ აღიქვას კონსოლი ქართულ სიმბოლოებს და ამიტომ არ გაიგვიროთ. შემდეგ ეს არის /n და ხომ არ იცით შემთხვევით რას ნიშნავს სტრინგში? აი აქ რომ მეწეროს ესეთი რაღაც, ნახეთ. უბრალოდ მიწერია write line-ი და აქ მიწერია hello. შემდეგი ხაზიდან ამგონი თუ არა? კი, ნახეთ, აი მე რო აქ დავწერო /n და გავუშვა. მეორე სიტყვა გადმოიტანა ახალ ხაზზე, ანუ ეს არის new line. ეს მგონი ფრონტზე ციგებია, ხო? მე მგონი. ხო, ანუ ძირითადად ესეთი რაღაცეები ყველგან ერთია ხოლმე და უბრალოდ დავიმახსოვროთ. შეიძლება დიდათ არ დაგჭირდეთ გამოყენება, მაგრამ მაინც ვიცოდეთ. ახლა უნდა ვისწავლოთ console write. Write line უკვე ვიცით რაც არის, ნახეთ. აქ დავწეროთ hello და ნუ ახლა მას დავადუბლირებ, უბრალოდ შევცვალოთ სიტყვა. აქ იყოს world. ეს რომ გაუშვათ, ნუ ვიცით რომ ახალ line-ზე დაიწყებს. თვითონ სახელიდან გამომდინარე, ხო? ანუ write line ქვია. მაგრამ არსებობს ასევე მეთოდი write. თქვენი აზრით რა არის განსხვავება write-ს და write line-ს შორის? თუ write line-ი ახალ ხაზიდან აწყებინებს. ნუ write-ი ესე იგი აბავს, ხო? ანუ new line-ს არ აკეთებს და ნახეთ გადააბავს ეგრევე. ოკეი. კი, ანუ ეს ორივე დავიმახსოვროთ. თუ გვინდა რომ ახალი ხაზიდან დაიწყოს ხოლმე, გამოვიყენოთ write line-ი, თუ არა, დავწეროთ ხოლმე write-ი. ანუ ეს ჩანაწერი წეგანაც დავწერეთ. ხო, ანუ აი წინა ლექციაზეც ვილაპარაკეთ. ხომ არ დაგიმახსოვრებიათ სინტაქსი, თქვათ, მინდა რაღაც ცვლადი მაქვს შექმნილი, ნახეთ. int-ი უტრის sums და მე აქ მინდა დავწერო ამ a ცვლადის მნიშვნელობა, მაგრამ ასე რომ დავწერო, როგორც სტრინგი ისე წაიკითხავს, ხო, უბრალოდ 120 წერს. როგორ გავაკეთო ისე რომ ამის value წავეკითხო. ცვლადის მნიშვნელობა წავეკითხო. ნახეთ, წინ წერტ დოლარის ნიშანს. ანუ ეგ უნდა ჩაწერო. როგორც წინაზე ვაკეთებ, კი, ფიგურულ ფრჩხილებს გავხსნით და ამ ფიგურულ ფრჩხილში ჩავწერ. უკვე ვიზუალითაც ხვდები რომ ეს სტრინგი არ არის, ნახეთ, ანუ სტრინგი სხვა ფერია. და ეს ჩაულებრივად ცვლადი რა ფერიც არის, იგივე ვიზუალი აქვს, ხო? A ჩაულებრივად არის, მე ამას რომ გავუშვებ, იქნება 3. ეს მაგივრად. ესეც დავიმახსოვროთ საკმაოდ ხშირად გამოგვადგება ხოლმე. ხომ არ იწვალეთ თავი? იგივე პრინციპია, რაც მასივებზე რო იწერება ხოლმე 0 1 2 3 და ასე შემდეგ. არა, ის ინდექსია. იმას აი მასივებზე რო გადავალთ, იქ ვისწავლეთ კი. კარგი. აი ის თამა ინტერესებს, ხომ არ გაგიჭირდათ თავიდან დავალებას რომ წერდით, აი ვთქვათ ამ ბრეკეტების დამახსოვრება რომ შიგნით უნდა ჩაგვეწერან ამ ეგეთ შეცდომები ხომ არ ქონდათ? საკმაოდ ისეთი რთული მისაჩვევი არის ხოლმე და ნუ არ დავივიწყოთ, ხო? ანუ როდესაც აი ესეთ სიმბოლოებს ნახავთ, გახსნილ და დახურულ ფიგურულ ფრჩხილებს, ვიცით რომ შიგნით უნდა ჩავწეროთ რაღაც. და ჩვენ დავალებებს ძირითადად საწყის დავალებები რაც იქნება, ჩავწერთ ხოლმე main ფუნქციაში, ანუ აი აქ უნდა ვწეროთ ყველაფერი, ხო? აი ამეები შიგნით.
ეს არ დაგვაუწყდეს. იმიტომ რომ გარეთ რო დავწერ უკვე შეცდომა იქნება. მოდით ახლა ვისწავლოთ ნაშთით გაყოფა. საკმაოდ ხშირად გამოიყენება ხოლმე ესეც ამოცანებში და დავიმახსოვროთ საკმაოდ მარტივია, ნახეთ. ეს არის პროცენტის ნიშანი. ეს სიმბოლო ყველამ ვიცით და მე რომ დავწერო ინტი პროცენტის ნიშანი და რაღაც რიცხვი გაყოფს ამ რიცხვზე და მეტყვის ნაშთი რა არის. ხო ნახეთ. შევქნათ ისევ ინტ ტიპის ცვლადი. იყოს 10. და დავწერთ ასეთი რაღაც int b უდრის a პროცენტის ნიშანი და 2. და ახლა right line-ში დავწეროთ b. თქვენი აზრით რისი ტოლი იქნება b? 5-ის. მოდით გავუშვათ. ნახეთ, ეს არის 0-ის ტოლი. ახლა რატო? 10 ყოფს 2-ზე და თუ რაღაც დარჩება ნაშთი მაგ შემთხვევაში დაგვიწერს იმ ნაშს, რადგან უნაშთოდ გაიყო 10-2-ზე, ну 5 არის. ამიტომ დაგვიწერა 0. უფრო კარგად რომ გავიგოთ, ნახეთ, ეხლა აქ ჩავწერ 3-ს. 2-ის მაგივრად. ნაშთი იქნება 1. 9-მდე შეავსო, ხო? 3-ჯერ 3 9 არის და ნაშთი დარჩა 1. გავიგეთ, ხო? კი. ესეც საკმაოდ ისე ხშირად გამოვიყენებთ ხოლმე და დავიმახსოვროთ ნაშთით გაყოფა. ეხლა გადავიდეთ საინტერესო რაღაცაზე. ნუ ჯერ აქ გამოტანილია ტიპები, რომელსაც ხშირად ვიყენებთ და რენჯებია ჩაწერილი, ეს ისედაც სურათი უნდა ამეტვირთა და აუტვირთაო. და აქ არის ბაიტებში გაწერილი მეხსიერება. ანუ წინას არაგვერიოს ხო ბიტები და ბაიტები. მაგ სურათს აუტვირთავ არ დამავიწყდება. და ნახეთ, აი რომ ახსენე მასივები. მასივები რა დონეზე გაქვს ნასწავლი? უბრალოდ ნახე თუ აკეთებდი რაღაც ამოცანებს. არა, არა, რაღაცას ვაკეთებდი, ანუ 4 ინჩის ციკლების მერე მასივები. ციკლებიც ნახე ესე იგი. ხო, ანუ მაშინ გეწოდინება, რომ აი ვისაც თქვათ რაღაც ცოდნა აქვს პროგრამირებაში, როდესაც ჩვენ ვახსენებთ მასივს, ვიცით რომ ინდექსი იწყება 0-დან. კი. ანუ პირველი ელემენტი არის 0. მაგალითად გვაქვს რაღაც კოლექცია იგივე მასივი, სადაც გვაქვს 4 ფერი ჩაწერილი: ლურჯი, მწვანე, წითელი, ყვითელი. ანუ მთლიანობაში არის 4, რაოდენობა ამ ფერების არის 4. მაგრამ თვითონ მასივში პოზიციები რომ თქვა და ინდექსები რომ თქვა, ლურჯი არის 0-ოვან პოზიციაზე, ანუ 0 ინდექსზე. მწვანე არის 1-ზე, წითელია 2-ზე, ყვითელია 3-ზე. ანუ ჩათვალეთ ერთით მეორე მხარეს არის, ხო? გაწეული და რატომ? მარტივად რომ დავიმახსოვროთ, ზოგადად ამას მიხვდებით მე რატო იწება 0-დან და არა 1-დან, მაგრამ ამ ეტაპზე უბრალოდ დავიმახსოვროთ, რომ იწება 0-დან და ამის მარტივად დასამახსოვრებლად გამოვიყენოთ შემდეგი რაღაც. ვთქვათ, დავდექი ეგრევე საწყის პოზიციაზე, არის რაღაც კოლექცია და ეგრევე ვდგევარ ლურჯზე, ხო? ანუ პირველი ელემენტია ლურჯი. მე რო ლურჯამდე მივიდე, რამდენი ნაბიჯი დამჭირდება? 0, ხო, იმიტომ რომ ეგრევე აქ ვარ, აი ეს რაღაც კოლექცია შეიქმნა და ეგრევე პირველ ელემენტზე ვარ. აქ რომ მივიდე 0 ნაბიჯი დამჭირდება, მწვანეზე რომ გადავიდე 1 დამჭირდება და ასე შემდეგ, ანუ ასე დავიმახსოვროთ. და ახლა დავიწყოთ ბულის ალგებრა. ზოგადად, სანამ ბულის ალგებრა შევეხებით, ორობითი თვლის სისტემა თუ იცით და თუ შეგიძლიათ აი თქვენი სიტყვებით მითხრათ რა არის განსხვავება ან სად გამოიყენება, სად როგორც ხსმენიათ რა თქმა უნდა. უადრეს სწავლობდი ახლა მაგას. ძალიან კოლეჯში სწავლობდი მაგებს, ანუ პროგრამირება, არა მან მე მგონი მე IT-ში გავდიოდი თუ არ ვცდები, ხო? ხო, აი ნახეთ, ჩვენ ხო ვილაპარაკეთ პირველ ლექციაზე, რომ რაღაც მანქანა ლაპარაკობს ნულებით და ერთებით, ხო, აი რაღაც მასეთი რაღაც თქვით. ორობითი თვლის სისტემაც იგივე, ანუ მაქვს მხოლოდ ორი რიცხვი, ეს არის 0 და 1. ანუ სამიანი არ მაქვს. სამიანი არის ამ შემთხვევაში ორობით სისტემაში არის 11, ანუ 1 და 1 უფრო სწორად 11 არ ედგნეს. აა 11 100, ხო, 101 და ასე შემდეგ. კი, ხო, მას ერთიანებით ემატება, მე როდესაც ცუ შეიცვლება, წინ გადადის ერთიანი ემატება, ისე ნულდება და ახლიდან. ხო, ეს უბრალოდ ახლა არ დაგჭირდება, მაგრამ ნუ საკმაოდ საინტერესოა და შეგიძლიათ მოიძიოთ ინფორმაცია და ნახოთ, ხო, დამატებით კარგი იქნება რომ ვიცოდეთ.
ეხლა რაც შეეხება ბულის ალგებრას და ბინარულ ლოგიკას. Ну, მათემატიკოსი იყო ცნობილი ჯორჯ ბული და ჩვენ ვისწავლით შემდეგ რაღაცას. ჩვენ ვისწავლით ლოგიკურ შეკრებას, ლოგიკურ გამრავლებას და ინვერსიას, რაც არის ლოგიკური უარყოფა. შეიძლება ეს სურათი ბინარული ლოგიკა რაც არის ცოტა დამაბნეველი იყოს, მაგრამ აი როდესაც ჩვენ ამას გავივლით მაგალითებით, მიხვდებით რამდენად მარტივია და ნუ იდეაში ეს ცოდნა უკვე გქონდათ. წარმოიდგინეთ, მაქვს ორი ჩამრთველი, ხო? და არის ნატურა. ჩვენ თუ ნახავთ ლოგიკურ შეკრებას, ხო, ან ლოგიკური გამრავლებით დავიწყოთ, მოდით. და ესეთი პირობა დავაყენოთ. თუ ორივე ჩამრთველი იქნება ჩართული, მაგ შემთხვევაში აინთება ნატურა. პირობა გასაგებია, ხო? კი. ორივე ჩამრთველი უნდა იყოს ჩართული. ახლა ნახეთ, განვიხილოთ ვარიანტები. X იყოს პირველი ჩამრთველი, Y იყოს მეორე და ნუ Z იყოს ნატურა, ხო, რაღაც შედეგი. მე თუ ორივეს შემთხვევაში ავანთებ მარტო, ანუ თუ ორივე ჩართულია, მაგ შემთხვევაში აინთება. ერთადერთი ვარიანტი, როდესაც ნატურა ანთებული იქნება, რომელი ვარიანტი იქნება? როდესაც X-იც და Y-იც ანთებული ჩართული იქნება, ხო, ეს ორივე ჩამრთველი. ნახეთ, პირველი ვარიანტია, როცა არც ერთი არ არის ჩართული. ნატურად ჩამქრალია. თუ ერთია Y არის მაგალითად ჩართული, მაინც ჩამქრალია, ხო? თუ X-ია ჩართული და Y გამორთული, მაინც ჩამქრალია ნატურა და ერთადერთი ვარიანტი, როდესაც ეს ნატურა აინთება, არის ის, რომ X-იც და Y-იც იყოს ჩართული. ეს არის დაკავშირი, ნახეთ? დავიმახსოვრთ, ეს არის ლოგიკური გამრავლება და კავშირს ეწოდება და end კავშირი. მეორე ვარიანტი ეს არის ორ კავშირი, ანუ ან კავშირი. ეხლა ან კავშირის შემთხვევაში ჩვენი პირობა როგორ შეიცვლებოდა? თუ X-ი ან Y-ი ჩართულია, მაგ შემთხვევაში ნატურა აინთება. და აქ არის პირიქით, ნახეთ, ანუ ერთადერთი ვარიანტი, როდესაც ნატურა არ აინთება, რომელია? ორივე როცა ჩართულია, ხო? გათიშული. ხო, როცა ორივე გათიშულია. ნახეთ, ანუ ეგ არის, X-იც 0-ია, Y-იც 0-ია. ზეთიც 0-ია. დანარჩენ შემთხვევაში თუ X-ი გათიშულია და Y-ი ჩართულია, მაინც აინთება, თუ X-ი ჩართულია, Y-ი გათიშულია, მაინც აინთება, თუ ორივე ჩართულია, მაინც აინთება. მიხვდით ხო ამორს? კი. Ну, ლოგიკური უარყოფა საკმაოდ მარტივია, უბრალოდ მნიშვნელობა შეიცვლის. თუ იყო 0 გახდება 1, თუ იყო 1 გახდება 0. ეხლა ნახეთ ეს როგორ შეგვიძლია დავიმახსოვროთ მარტივად. იდეაში აი ლოგიკურათაც ხვდებით, ხო, აი საერთოდ არაფერი რო არ ვიცოდეთ, არანაირი ფორმულა მაინც ხვდებით, ანუ ლოგიკურად ვიცით რა შემთხვევაში როგორ იმუშავებს. მაგრამ შეგვიძლია დავიმახსოვროთ, ნახეთ. პირველ მაგალითში სადაც გამოყენებული არის დაკავშირი. მოდით გამოვიყენოთ გამრავლება. ერთიანი მხოლოდ იმ შემთხვევაში მექნება, თუ 1 გამრავლდება 1-ზე. 0 0 0-ია, 0 1 0-ია, 1 0 0-ია და მხოლოდ ეს ბოლო ვარიანტი, ანუ 1 ჯერ 1 მომცემს 1-იანს. ახლა ვნახოთ ორ კავშირი, იგივე ან კავშირი, ხო? აქ უკვე მივამატოთ, ნახეთ, 0 0 იქნება 0 და დანარჩენი ყველა იქნება 1. საკმაოდ ისე ადვილად შეგვიძლია დავიმახსოვროთ. მაგრამ მე ამას ვიყენებ if else კონსტრუქციებში მაგალითად. კი, კი, მაგისთვის ვწავლობ ჩვენს, კი. ამ ლექციაში ვისწავლით ifs და ნუ მერე მივხვდებით როგორ შეიძლება გამოვიყენოთ ეს კავშირები, ხო? ან კავშირი და დაკავშირი. ეს არის შედარების ოპერატორები, რომლებიც ვილაპარაკეთ. პირველი არის და გამრავლება და a და b ჭეშმარიტი არის მაშინ, როდესაც ორივე ჭეშმარიტია, ხო? ეს თქვით. აი, ახაც შეგვიძლია ნახოთ ნახაზე. ორივე თუ არის ჭეშმარიტი, მაგ შემთხვევაში ესეც იქნება ჭეშმარიტი. მეორე არის ან კავშირი, ეს უკვე შეკრება არის და a ან b ჭეშმარიტია მაშინ, როდესაც ერთ-ერთი მაინც ან ორივე ჭეშმარიტია. ნახეთ, ანუ არაგვერიოს მესამე ვარიანტი. ამას ახლა ჩვენ არ გავივლით, მაგრამ მაინც ვიცოდეთ ეს ვარიანტიც და არაგვერიოს ხოლმე მესამეში, ნახეთ. A ან B ჭეშმარიტი იქნება მაშინაც, თუ ორივე ჭეშმარიტია. ანუ ან ერთ-ერთი უნდა იყოს ჭეშმარიტი, ან ორივე. აი, აქ როგორ ვხედავთ, ხო? აჰა. ან ერთია ჭეშმარიტი, ან ორივე. მაგრამ არის კიდე ვარიანტი, ან A ან B. ანუ ეს ზედა ვარიანტისგან განსხვავებით მცდარი იქნება მაშინ, თუ ორივე ჭეშმარიტია.
ნახეთ, ანუ ორი ან აქვს. ან A უნდა იყოს, ან B. მიხვდით, ხო? უბრალოდ, როდესაც ციფრებს გამოვიყენებთ, ნუ ამასთან შეხება არ გვექნება, მაგრამ მაინც ვიცოდეთ, რომ ესეთი ვარიანტიც არსებობს. ეხლა რა შეეხება ჩაწერას, როგორ უნდა ჩავწეროთ ეს C#-ში, ხო? როგორ რას ვიყენებთ? აქ არის ორი ვარიანტი. ეს არის დაკავშირი. და როგორც ხედავთ, არის ერთი ეს და სიმბოლო და არის ორი ჩანაწერი, ესეთი. ნახეთ, გვერდი გვერდზეა. ამას აქვს საკმაოდ ისეთი განსხვავება, რომელიც საკმაოდ რთულია მივხვდეთ ჯერ, ანუ bitwise ოპერატორი არის ეს არის ლოგიკური ოპერატორი. უბრალოდ დავიმახსოვროთ, რომ ძირითად შემთხვევაში ორივე მუშაობს, ანუ აი ამას დავწერ თუ ამას დავწერ, აზრი არ აქვს, ორივე იმუშავებს, მაგრამ ნუ საერთოდ სხვადასხვა მიზანი აქვს ამ ორ ოპერატორს და ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ხოლმე ლოგიკური. ანუ როდესაც რაღაც დაკავშირი დაგჭირდება, ჩავწეროთ ხოლმე ორი სიმბოლო ერთად, ხო? მიუხედავად იმის, რომ ესეც იმუშავებს. იგივეა ან კავშირზე. ნახეთ, ეს არის ერთი ხაზი, აქ არის ორი ხაზი. ჩვენ გამოვიყენებთ აი ამას. ეხლა რა შეეხება ტოლობას? თუ გავიხსენებთ პირველ ლექციას, ჩვენ თქვით, რომ აი ეს ნიშანი რა დავარქვით ამას? მინიჭების ოპერატორი, ხო? ანუ აი ეს ტოლობა არ არის. ჩვენ თუ გვინდა დავწეროთ ტოლობა, უნდა დავწეროთ ორი უდრის ნიშანი. და თუ გვინდა რომ დავწეროთ უტოლობა, უნდა დავწეროთ ერთი უდრის ნიშნის წინ ძახილის ნიშანი. ანუ ძახილის ნიშანი ჩათვალეთ, რომ ნიშნავს საპირისპიროს. ეს თუ არის უდრის, ეს არის არუდრის. და ზუსტად მაგიტომ, როდესაც ჩვენ გვინდა დავწეროთ უარყოფა, ანუ საწინააღმდეგო დებულება, მაგ შემთხვევაში ცვლადის წინ, აი რაღაც ბულტიპის ცვლადი მაგ და წინ, როდესაც დაუწერ ძახილის ნიშანს, ეს ნიშნავს შეტრიალებულ მნიშვნელობას. ნახეთ, მე რო აქ დავწერო ასეთი რაღაც. Bool A უდრის true-ს. და აქ რომ ასეთი რაღაც ჩავწერო. გამოიტანა false. ანუ შეუცვალა მნიშვნელობა. აქ რომ იყოს false, დაწერდა true-ს. მიხვდით, ხო? კი. ეს არის ლოგიკის 4 კანონი, ნუ რომელზეც ძალიან ბევრი რაღაც არის დაშენებული და საკმაოდ, ასე ვთქვათ, ძველი კანონებია, არისტოტელეს მიერ არის შემუშავებული უმეტესობა და ნუ მე რა თქმა უნდა დაიხვეწა და უფრო რაღაც სრულყოფილი სახე მიეცა. შეგიძლიათ ესეც წაიკითხოთ, დამატებითაც საკმაოდ საინტერესოა და აქ არის ძირითადი, ანუ მარტივად არის ჩამოწერილი ეს 4 კანონი. პირველი არის ის, რომ A არის A, ანუ A უდრის A-ს. მეორეა A არ უდრის არა A-ს. ნახეთ, აი ეს ძახილის ნიშანი რომ გამოვიყენო, ხო? ანუ არ უდრის. წინააღმდეგობის შეუძლებლობა A და არა A შეუძლებელია იყოს ჭეშმარიტი, ანუ true და false არასდროს იქნება true. იქნება false და ნუ გამორიცხული მესამეა A ან არა A აუცილებლად ჭეშმარიტია. ანუ ეს იყო დაკავშირი, ეს იყო ანკავშირი. შეიძლება ახლა რაც ვილაპარაკეთ ცოტა ისე ჟღერდეს ხო ანუ რაღაც ბევრი ახალი ინფორმაცია მივიღეთ და საკმაოდ კარგად ვერ ხვდებოდეთ, მაგრამ როდესაც ჩვენ გავაკეთებთ ახლა მაგალითში, გამოვიყენებთ if ოპერატორს, უკვე ყველაფერი მარტივი იქნება. სიტყვა if, ვიცით რას ნიშნავს? ინგლისურად თქვათ. შეგვიძლია ნახეთ, ესე დავიმახსოვროთ, ეს არის to. ტუს ნიშნავს. ჯერ ვნახოთ სინტაქსი როგორ იწერება. წერ if ოპერატორს, შემდეგ წერ მრგვარ ფრჩხილებს და შემდეგ ხსნი და ვხურავ ფიგურულ ფრჩხილს, როგორც აი აქ main-ს აქვს, ხო? აი ნახეთ, აი აქ იწერება რაღაც კოდი. ეხლა სინტაქსი რო ვნახოთ, ეს მრგვალი ფრჩხილი რა არის? ეს ვიცით რომ ოპერატორია. აი აქ იწერება პირობა. აქ უნდა ჩავწეროთ პირობა და დავიმახსოვროთ აუცილებლად პირობა ყოველთვის უნდა იყოს bool ტიპის. მიხვდით, ანუ არ შეიძლება აქ მეწეროს int, მეწეროს string-ი, არამე აქ უნდა მეწეროს ყველა ვარიანტში bool ტიპი. და if-ი რის საშუალებას მაძლევს? პირობიდან გამომდინარე მე შემიძლია ავიჩიო რამდენიმე ვარიანტი რა გავაკეთო. და მოდით ახლა გავაკეთოთ ეს მაგალითით. მე შევქმნი რაღაც integers, რომელსაც დავარქმევ numbers ისევ int number უდრის 2. და მე ჩავწერ ესეთ რაღაცას. ნახეთ, თუ ნამბერი
მეტია 0-ზე, მაგ შემთხვევაში ეკრანზე დავწერ რომ ეს არის 0-ზე მეტი. როგორ უნდა ჩავწეროთ? ანუ სად უნდა ჩავწეროთ ეს ყველაფერი? უნდა ჩავწეროთ პირობაში. და როგორ ვაკეთებთ, ნახეთ. Number მეტობის ნიშანი 0. აი ამის პასუხი რა არის თქვენი აზრით? 2 0-ზე მეტი. ჩეშმარიტი. ხო, ანუ true-ა, ხო, ანუ bool ტიპია პასუხი, ნახეთ. ეხლა ეს რომ მოვაკოპირო და უბრალოდ დავწერო right line-ში. მოკლე ჩანაწერსაც გასწავლით, ანუ ნახეთ, console right line რო არ დავწეროთ, შეგვიძლია დავწეროთ CW და tabs დავაწვეთ და ეგრევე დაწერს. ან ძველ ვერსიებზე ორჯერ tab-ი გვინდა ჩემთან რაგდებს და. ნახეთ, ეხლა ეს აქ რაც წერია რომ ჩავწერო right line-ში. ეს გამოიტანს true-ს, რადგან number-ი არის 2, 2 0-ზე მეტი. ანუ ეს პირობაში ყოველთვის უნდა მეწეროს bool ტიპი, ეგ დავიმახსოვროთ. მე რო აქ მეწეროს უბრალოდ number-ი, ეს integer-ია და იქნება შეცდომა, ხო? ნახეთ, მე რისი გაკეთება მინდა. თუ number-ი მეტია 0-ზე, მოდით ეკრანზე დავწეროთ, რომ რიცხვი მეტია 0-ზე, ან ნებისმიერ რაღაც დავწეროთ, თქვათ, უბრალოდ მეტია 0-ზე, ასეთი რაღაც. თქვენი აზრით ეს რომ გაუშვა რა მოხდება ახლა ეს კოდი რომ გაუშვა? კონსოლში რა მოხდება, აბა, რას ფიქრობთ? ანუ არაფერს არ წერ, ნამბერს არ წერ, ხო? შოულდა. აი, ნამბერი თავიდანვე არის 2 2 მივანიჭეთ მნიშვნელობა, 2-იანი. თუმეტია, თუმეტია 2-ზე, ხო? დაწერს, კი, სტანდარტულად. ხო, ნახეთ. ხო, დაწერს და ეხლა რატო დაწერს? მიკროფონი ქონება. თუ პირობა ეს, ხო, თუ პირობა იქნება true, ანუ პირობის პასუხი თუ იქნება true, აი აქ რაც წერია ამ ფრჩხილებში, შესრულდება ყოველთვის. თუ აი აქ bool ტიპის პასუხი იქნება false, მაშინ აი აქ რაც წერია არ შესრულდება. დავიმახსოვრეთ? მოდით ვნახოთ, აი ეხლა გაუშვათ 2-ზე. და დაგვიწერა მეტია 0-ზე, ანუ აქ შესრულდება ნებისმიერი კოდი, რაც მეწერება. მე უბრალოდ აქ მიწერია მეტია 0-ზე. ეხლა აქ რომ დავწეროთ მინუს, ვთქვათ 2-ს დავწეროთ წინ მინუსი, მინუს 2 იყოს. თქვენი აზრით რა მოხდება რომ გაუშვა? არაფერს არ გამოიტანს. რატომ? აა, false-ია და მაგით. ხო, პირობა არის false. ეხლა ნახეთ გაუშვათ და არ დაწერა ხო არაფერი. მოდით დებაგში ვნახოთ რა მოხდება. აი, პირველ ხაზზე დავდგები breakpoint-ით და დავაწვევი f-ს. მოვიდა if-თან, ნახა პირობაში აწერია და პირობაში გვიწერია number მეტია 0-ზე. Number არის -2, -2 0-ზე მეტი არ არის. ანუ პირობის პასუხი რა არის? False-ი, ხო? პირობა არის false. ამიტომ ნახეთ რას გააკეთებს f-ს რომ დავაწვევი, გადაახტა ეკრევე. აი აქ საერთოდ არ შემოვიდა. ხედავთ ხო სადაც არის line-ი? კი. იქიდან ეკრევე გადმოხტა აქეთ. და ამიტომ არაფერი დაწერა. აქ რომ მეწეროს ისე ჩაულებრივად 2-იანი აქ როდესაც მოვა, პირობას ნახავს 2 მეტია 0-ზე არის true და უკვე შემოვიდა შიგნით. და რაც გვიწერია ის დავწერეთ. ანუ ეკრანზე გამოიტანა მნიშვნელობა, ნახეთ აი ეს. მიხვდით? რამე კითხვა ხომ არ გაქვთ? აი ნებისმიერი კითხვა თუ რაღაც მოგაფიქრდათ, მითხარით აუცილებლად. კარგად უნდა გესმოდეს აქ რაც წერია. კარგით, თუ გავიგეთ, მაშინ მოდით მეორე რაღაც განვიხილოთ ახლა. If-თან ერთად მე შემიძლია გამოვიყენო else. და else-ი ჩვენ შეგვიძლია დავიმახსოვროთ ასე, სხვა დანარჩენ შემთხვევაში. Так, დავწეროთ ნაკლებია 0-ზე. ნახეთ, ახლა რა ხდება. თუ პირობაში იქნება true, შემოვა if-ში და else აღარ დაწერს, ანუ else-ში აღარ შემოვა. მაგრამ თუ if-ში პირობა მომცემს false, მაგ შემთხვევაში უკვე შესრულდება else. ზუსტად მაგიტომ არ მაქვს აქ მრგვალი ფრჩხილები, პირობა არ მიწერია, იმიტომ რომ if-ს უყურებს, ანუ if-ის პირობას უყურებს. თუ ეს იქნება false, შესრულდება else-ში რაც წერია, თუ იქნება true, შესრულდება if-ში რაც წერია. ა ბოდიში ვერ გავიგე რამე ხომ არის კითხე? არა, არა, არაფერი. ხო. ნახეთ, ახლა ეს რომ გაუშვა თქვენი აზრით რას დაწერს? აა
true, რა თქმა უნდა. True, true. ანუ დაწეს მეტია 0-ზე, ხო? აი, ახო, აღარ გაცდება მაკოტს. მოდით ნახოთ ახლა რა სიცავს. რადგან პირობა არის true, 2 მეტია 0-ზე, შემოვედით შიგნით ტანში, აი if-ის ტანში შემოვედით და ეკრანზე დავწერეთ მეტია 0-ზე. L-ს საერთოდ აღარ შეხედავს. რადგანაც თქვით რომ თუ if-ი შესრულდება L-ს, L-ი არ შესრულდება და პირიქით. თუ if-ი არ შესრულდება, მაგ შემთხვევაში შესრულდება L-ს. ანუ დაწერა მეტია 0-ზე. ეხლა ნახოთ საპირისპირო ვარიანტი, აბა აქ ისევ ჩავწეროთ -2. ამ შემთხვევაში, პირობა რა არის? False-ი, ხო? -2 არ არის 0-ზე მეტი. ამიტომ ეგრევე შემოვიდა L-ში, რადგან პირობა არის false და დაწერა შეასრულა ის კოდი, რომელიც მიწერია L-ში. ანუ ეკრანზე დაიწერა ნაკლებია 0-ზე. მიხვდით? აბა რამე კითხვები ხომ არ გაქვთ? გისმენთ? ყველამ გავიგეთ? ძალიან კარგი. პრაქტიკაშია გასაკეთებელი. ხო, უბრალოდ სინტაქსი უნდა დაიმახსოვროთ, ხო? აი არაგერიოთ ხოლმე, რა თქმა უნდა, ჩაიხედეთ თავიდან. სლაიდშიც იქნება. ვიდეოებთან დაკავშირებით ორი, ანუ იცით როგორ არის სხვა აკაუნთით ვიწერ და მაგიტომ ცოტა პრობლემა იყო რომ გადმომეტანა ჩვენ კლასრუმში, იმიტომ რომ სხვა აკაუნთით მაქვს შექმნილი. იდეაში დღეს სამივე ვიდეოს ავტვირთავ. კლასრუმში იქნება ხო სამივე? კი, კი, შეხვედრებში ჩაემატება, ანუ შეხვედრები ხო გვაქვს დაყოფილი პირველი, მეორე, მესამე და ასე შემდეგ და თითოეულ შეხვედრაში შესაბამისი ვიდეო აიტვირთება. ძალიან კარგი. ანუ ეს გავიგეთ, გავიაზრეთ კარგად და მოდით მაშინ ესეთი რაღაც დავამატოთ. ჯერ ვიკითხავ, აქ რომ ჩავწერო 0 და გავუშვა, თქვენი აზრით ეკრანზე რა დაეწერება? არც ერთს არ დაწერს ამ. წარელი იქნება. ყველამ ასე ვფიქრობთ? სავარაუდოდ კი. მოდით გავუშვათ და ვნახოთ, აბა. რა მოხდება? ახეთ დაწერა ნაკლებია 0-ზე. და რატო დაწერა? ჩვენ როგორ თქვით, აი რა შემთხვევაში სრულდება L-ი? თუ პირველი if-ში სრულდა. თუ პირველ, ხო, if-ში რაც გვიწერია, ის იქნება false-ი, ხო? ა პრინციპში სხვა რაღაცაზე წავედი, მე იქ ნაწერის სხვაგან წავედი. ხო, ნახეთ, ანუ რადგან 0 არ არის 0-ზე მეტი, ეს არის false-ი. ხო, ანუ 0 0-ზე მეტი არ არის, 0 0-ს უდრის. ანუ if-ში ჩაწერილი პირობა არის false, ამიტომ შესრულდება else. else-ის მიუხედავად იმისა, რომ ხო, ნახეთ, მიუხედავად იმის, რომ ლოგიკურად აქ შეიძლება არასწორი რაღაც გვიწერია, ეს ჩვენ ჩავწერეთ და ჩვენი ბრალია, ხო, თუ რაღაც არალოგიკურად არის. პროგრამამ გამართულად იმუშავა, if-ში არის false, ამიტომ დაწერა რაც არის else-ში. მივაქციოთ ხოლმე ყურადღება, ხო, ანუ შეიძლება რაღაც ჩვენ გვეწეროს არასწორად. მოდით დავამატოთ აბა აქ ერთი if-ი ისე. და ნახეთ რანაირივს დავამატებ. აქ დავწერ თუ ნამბერი უდრის 0-ს. აი ეს რატო არ მოწონს? ნახეთ, წითელი ხაზია გასმული. თქვენი აზრით რა არის აქ პრობლემა? სვადის სახელი ერთ-ერთი მომსანო. არა, ამ სვადს ვიყენებ უბრალოდ. ა, ნამბერი. მე შემიძლია გამოვიყენო ეს სვადი. ახალს ხომ არ ვქნი. აი იგივე 0-ს ანიჭებ. არა. ნახეთ ჩვენ ხო სინტაქსში გვაქვს შეცდომა და აი თუ მიხვდებით რაშია პრობლემა. ნახეთ ჩვენ რა ვთქვით, if-ში რა უნდა ეწეროს ხოლმე მრგვალში? კიდე ერთი შეგვიძლია უდრის დავწეროთ. კი, კი, ნახეთ, ანუ ეს არის მინიჭების ოპერატორი, არაგვერიოს, ხო? ანუ ჩვენ თუ გვინდა დავწეროთ ტოლია, მაგ შემთხვევაში ვწერთ უკვე 2 უდრისის ნიშანს. ეს დავიმახსოვროთ, არაგვერიოს ხოლმე, ხო? if-ში უნდა ჩავწეროთ ასეთ ესეთ ვარიანტებში. და აქ რა დავწეროთ right line-ში? რომ უდრის 0-ს. ესეთი რაღაც გვეწეროს, ხო? და გავუშვათ. თქვენი აზრით აი ახლა რა მოხდება? მეორე პირობა შესრულდება და ანუ აი იცით როგორ მითხარით ხოლმე ეკრანზე რა დაიწერება? ეკრანზე დაიწერება თუ ნულის? თუ დაიწერება? დაწერა ტოლია 0-ის, მაგრამ აი აქ რომ ჩავწერო თქვათ ერთიანი,
ერთიანი არა, მოდით ჯერ დავწეროთ მინუს 2. ამ შემთხვევაში რას დაწერს? ნაკლებია 0-ზე. L-ის პირობაზე წავა. ნაკლებია 0-ზე, ნახეთ, სწორად დაწერა. მაგრამ აქ რომ ჩავწერო 2-იანი? მეტია 0-ზე დაწერს. ну ყველა ხვდებით რომ ლოგიკურად უნდა დაწეროს მეტია 0-ზე, ხო? აჰა. მაგრამ ნახეთ რომ გაუშვა რა იქნება. აა დაწერა მეტია 0-ზე, ნაკლებია 0-ზე. აა პირველი პირობა შესრულდა, მეორე პირობა არ შესრულდა და მაგიტო L-სიც ჩაწერა. ხო, ნახეთ, ეს ლოგიკურად ჩვენ ვიმსჯელეთ სწორად, მაგრამ ნუ ერთი დეტალი არ ვიცოდით, მაგიტომ გამოგვჭა. ეხლა გეტყვით რაშია საქმე. როდესაც აი ესეთ კონსტრუქციას ნახავთ, სადაც რამდენიმე if-ი წერია და else-ი. L-ი ყოველთვის ეკუთვნის ბოლო if-ს. ანუ ეს ჩანაწერი შეგვიძლია დავყოთ ასე. ეს არის ცალკე if-ი, ანუ if-ი შეიძლება else-ის გარეშე იყოს და ეს არის if-ი else-ით. აი ორი სხვადასხვა if-ია. ეხლა რა მოხდა? როდესაც აქ წერია 2-იანი. პირობა რა იქნება? True. True. პირობა არის true, ანუ აქ დაწერს ხო რაც იქნება. რადგან პირობა true-ა, იქნება ამას დაწერს else-ს. კი, როდესაც მეორე if-ზე გადავედით, number-ი უდრის 0-ს, არის უკვე false-ი, რადგან 2 სტოლია და დაწერა else-ი. მიხვდით რა შეა საქმე? ამიტომ ესეთი რაღაც რომ არ მოგვივიდეს და აღიქواس ეს ყველაფერი როგორც ერთიანი ობიექტი, აქ უნდა დავწერო შემდეგი რაღაც else if. აი ამ შემთხვევაში უკვე ეს სამივე ბლოკი ჩათვალეთ რომ გაერთიანებულია. ერთიანი კონსტრუქცია არის და ნუ შემიძლია ესეთი რაღაცა დავწერო, ნუ ბევრი else if-ი შემიძლია ჩამოწერო. ეს არნიშნავს რომ ცალ-ცალკე if-ი შეიძლება არ დამჭირდეს. მაგრამ თუ აი ერთიანობაში მინდა შევამოწმო ხო რაღაცეები. არ დაგვავიწყდეს else-ის დაწერა. და კიდევ გაჩვენებთ რა არის განსხვავება. ესეც საკმაოდ მნიშვნელოვანია და დავიმახსოვროთ. ნახეთ, აი number-ი უდრის 2-ს და ვნახოთ როგორ წავა კოდი. რას გააკეთებს, აი დებაგით გავყვები. დავაწვევი f-ს, ну პირობა არის true, შემოვიდა if-ში. დავწერეთ კონსოლში რაღაც. მერე გადმოვიდა მეორე if-ზე, ეს არის false-ი, ამიტომ გადმოვიდა else-ზე და ნუ დაწერა მეორე if-ის else-ი, ხო? აი ეს ვარიანტი დაწერა. მაგრამ აქ რომ მეწეროს else if-ი, ნახეთ რა საინტერესოდ მოიქცევა. დავიწყებთ ისე if-ით. პირობა მოგცა true, შესრულდა. console write line-ი დავწერეთ და აი ახლა დააკვირდით სად გადავა. მიხვდით, საერთოდ გამოტოვა. ანუ თუ მე else-if-იანი კონსტრუქცია მაქვს, ჩათვალეთ ერთ-ერთი მაინც თუ შესრულდება, მეძე აღარ წვალობს. ანუ ერთი თუ იქნება true, იმის მერე ეგრევე გადაახდება. აქ რომ მეწეროს 0, რა თქმა უნდა, დაბლად ჩამოვა, ხო? პირველი პირობა იქნება false-ი, მეორე პირობა არის true, დაწერს და გადაახდება. ну ту сайтот уარყოფით იმექნება რაღაცა კნიშნულობა მაგ შემთხვევაში ну else-ში შევა მიხვდით? კი ძალიან კარგი. აქ არის გამოტანილი როგორი სინტაქსი აქვს, როგორ უნდა დაწეროთ, არის მაგალითები. else if-იც წერია და წერი ასევე რა არის განსხვავება, ხო? ანუ ეს საკმაოდ მნიშვნელოვანია და არ დაგვაუწყდეს, რომ როდესაც გვიწერია else if, თუ ერთ-ერთი პირობა მაინც შესრულდა, დანარჩენებს აღარ ამოწმებს. დებაგზე ვილაპარაკეთ და კიდევ ერთხელ გეტყვით, აი ამ ადგილას ნახეთ, ლაინების მარცხნივ შეგვიძლია დავსვათ breakpoint-ი ეწოდება ეს წითელი რგოლი და როდესაც გავუშვებ, გაჩერდება აი ამ ხაზზე, ანუ სადაც breakpoint-ი მაქვს დასმული. ამ ეტაპზე ნამბერთა რომ მივიტანო არის 0. თქვენი აზრით რატო? ანუ ჯერ არ შესრულდა, უბრალოდ რაღაც int number-ი არის და როდესაც ახალ ხაზზე გადავალ, უკვე მეორე გახდება -3. მიენიჭება მნიშვნელობა. გადასვლა ხდება f10-ით, ეგეც დავიმახსოვროთ და თუ მინდა რომ გამოვტოვო, ანუ გავაგრძელო ისე რომ აღარ გამოვიყენო დებაგი, რას უნდა დავაწვე? F5-ია, კი, F5-ია, რომ აი ესე ისევ გაიშვება ბოლო.
ისიც დავიმახსოვროთ, რომ შეიძლება რამდენიმე breakpoint-ი მესვას და F5-ით უბრალოდ breakpoint-ებამდე ჩავანახეთ F5-ით. შემდეგ breakpoint-ზე მოვიდა, აქ იმიტომ გადაახტარო, ნუ ისედაც ვერ შესრულდებოდა პირობაში გვიწერი ეგეთი რაღაც. ნოდეთ ახლა გავართულოთ ცოტა, აბა ეს ვარიანტი. ჩვენი if-ის ვარიანტი და უკვე გამოვიყენოთ ის ცოდნა, რაც აი ბულის ალგებრის ახსნის დროს ვისწავლეთ, ხო? ანუ ჩვენ შეგვიძლია კავშირები გამოვიყენოთ. ვისწავლეთ ორი კავშირი. და ნუ ვისწავლეთ ლოგიკური უარყოფა. ლოგიკურ შეკრებას რას ვეძახით? ომარ გახსოვთ. ლოგიკური ორივე პირობა უნდა შესრულდეს. ანუ არა, ეგ არის გამრავლება, ლოგიკური გამრავლება არის და ეგ არის end კავშირი. დაკავშირი. ან კავშირი არის ლოგიკური შეკრება. ან ერთი ან მეორე. ხო, ანუ მოდით ეს დავიმახსოვროთ, დაკავშირი და ან კავშირი, ხო? დაკავშირია, როდესაც ორივე უნდა შესრულდეს, ან კავშირია, როდესაც ერთ-ერთი უნდა შესრულდეს. მე ახლა ამებს წავშლი. და მოდით ესეთი რაღაც მოვიფიქროთ. ესეთი პირობა მოვიფიქროთ. თუ ნამბერი მეტია 0-ზე. და მინდა კიდევ შემოწმდეს ასეთ რაღაცაზე, თუ ნაკლებია 10-ზე. თქვენი აზრით როგორ უნდა ჩავწერო? აი სინტაქსი როგორი იქნება? ან. ხო, ან რაც ვისწავლეთ, ხო, აი სიმბოლო, უბრალოდ უნდა დავწეროთ ან სიმბოლო. არა, ან არა, დაზევლაპარაკობდით, ჯერ მოდით დაგავაკეთოთ დაკავშირი. მოკლედ. Ну, ესე დავწეროთ. და შემდეგ წერთ რას? მეორე პირობას. ნამბერი ნაკლებია 10-ზე. მაგ შემთხვევაში, ну, რაღაც დაწეროს, თქვათ, აზრი არ აქვს. ერთიანი დაწეროს ეკრანზე. მინუს 3 შემთხვევაში რა მოხდება თქვენი აზრით? მინუს 3 შემთხვევაში. მოდით ჯერ აი ეს დავყოთ ეს ჩანაწერი, ახლა შეიძლება ცოტა რთულად ვკითხულობთ, მაგრამ მივეჩვევით აუცილებლად. ჯერ პირველ რიგში უნდა გავყოთ ხოლმე. რამდენი პირობა გვაქვს აქ? ორი აქვს. ორი პირობა, ხო? და რა კავშირი გვაქვს გამოყენებული? და. დაკავშირი. ანუ if-ი რა დროს რა შემთხვევაში შესრულდება? როცა ორივე არის სიმართლიანი. კი, კი. ნახეთ, აი ესე როდესაც დავყობთ უკვე საკმაოდ მარტივი იქნება, ხო? ანუ ორივე უნდა იყოს true, რომ აი ეს კოდი შესრულდეს. ეხლა გავყვეთ ვარიანტებად. ბოდიში გისმენ? არ შესრულდება პირველი ნაკლებია 0-ზე, ანუ ერთი false-ი, ერთი true არის. ხო, აი ეს ხო false-ია. მინუს 3 არ არის 0-ზე მეტი. ხო? ხო. ამიტომ არ შესრულდა. მე რომ აქ ჩავწერო 20. სად? მაინც არ შესრულდა. მაინც არ შესრულდა. მეორე პირობა არ შესრულდა. მეორე პირობა გვიშლის, ხო? ესეც არ შესრულდება. ერთადერთი ვარიანტი, როდესაც შესრულდება, მე უნდა ჩავწერო რაღაც შუალედური, ხო? რომ ორივე რენჯში ჯდებოდეს. აქ რომ 0 ჩავწერო, მაინც არ შესრულდება. მაინც არ შესრულდება. იმიტომ რომ 0 0-ზე მეტი არ არის. ჩვენ შეგვიძლია დავწეროთ არამხოლოდ მეტობა და ნაკლებობა. მხოლოდ მკაცრად არ შეგვიძლია, ხო, ეს დავწეროთ. ჩვენ შეგვიძლია დავწეროთ ასევე მეტია ან ტოლია, ნაკლებია ან ტოლია. ეხლა როგორ წერთ? საკმაოდ ადვილად. როგორც ვამბობთ, ზუსტად ისე უნდა დავწეროთ, აი ქართულში როგორც ვამბობთ. მეტი ან ტოლია, ხო? მეტობის ნიშანი და ტოლობის ნიშანი. აი ამ შემთხვევაში რა მოხდება? ბატონო? ამ შემთხვევაში ერთი ტოლობა? კი, ერთი, კი. ამ შემთხვევაში ერთს წერთ. ბატონო. აი ახლა რას იძავს აბა კოდი? ეხლა true არის. ეხლა true-ა. იმიტომ რომ ნამბერი მეტი ან ტოლია, ანუ 0 მეტი ან ტოლია 0-ის, ეს არის true და 0 ასევე ნაკლები 10-იანზე, ესც არის true. აბა, რომ ხანერად წერ მაგალითად. ანუ მეტობა და ჩობა მინიჭებს ოპერატორი გამოდის, მაგრამ ასე წერ ხოლმე 0-ზე. ანუ მეტია და ტოლია, ანუ ორი ხაზიც ასე რთულად.
არა, აი ჩობოთ ზემოთ, ან მინიჭების ორატორი ხო გამოგდის ზემოთ. აი აი ქვემოთ მაქვს ეგრე number, მეტობა და ტოლია, ეგეთი ტოლია მიწერია. ანუ იგი. აი აქ რომ ორი ტოლობა დავწერო. არა, არა, if-ის შემთხვევა, if number, მეტი და ტოლია, ეგეთი ტოლია რო დავწეროთ რა. თუ მე არ მიჩანს, არ ვიცი. ანუ მეტი ან ტოლია მიწერია, მოიცა გავადიდებ. აი აქ რა შევცვალო, აბა მითხარი, ამ ჩანაწერზე მეუბნები. აა, ბოდიში, ბოდი, ჩემთან სხვანაირადა ჩვენებ და ეხა გავადიდე, ბოდიში. ხო, ესე გეკრა. გამიჭედა და მე კიდე გამიკურდა მეთქი რატო. ხო, ხო, ანუ ესე რომ ჩავწერო ასეთი რაღაც, ნახე, შეცდომა იქნება. მხოლოდ ერთიან ერთიანი უნდა დავწეროთ ხოლმე, როდესაც მეტობა ნაკლებობა გვაქვს თან. აჰა. მოდით ახლა ეს გადავაკეთოთ ანკავშირად. ანკავშირი გვახსოვს როგორ იწერება? ორი ხაზი. ხო, ხაზი უნდა დავწეროთ, ხო, უბრალოდ. დავწეროთ ორი ხაზი. ეხლა აქ რომ დავწერო, თქვა მინუს 10. True არის, true რა, ანუ ერთიანს დაწერს. ხო. ნუ ჯამურად თრუ გამოდის, ხო, იმიტომ რომ ხო, ნუ ჯამურად თრუ არის, იმიტომ რომ ან ერთი მეორე უნდა. ან ერთი უნდა შესრულდეს, ან მეორე, ან ორივე. აი აქ რომ ჩავწეროთ ხუთიანი. True არის. ეს დაწერს, იმიტომ რომ ორივე სრულდება. მოდით ახლა ვნახოთ ლოგიკური უარყოფა, ხო? თქვენი აზრით, აქ უბრალოდ true and false-ი რომ ჩავწერო იმუშავებს? კი. მანდო ჩა. კი. ხო, კი, ანუ ჩვენ თქვით რომ პირველ ყოველს უნდა იყოს true and false-ი, ხო? ანუ მე true რო ჩავწერო იმუშავებს. მაგრამ ნუ ეს საკმაოდ არალოგიკური რაღაც არის, ვიცი რომ ყველა ვარიანტში დაწერს, ხო, რაცა უნდა მოხდეს, if-ის პირობა იქნება true, რადგან ერევე true წერია და ნუ კოდი შესრულდება, რა ჩიგნით არის. ამას რომ გაუშვებ, რა თქმა უნდა ერთიანს დაწერს. ეხლა ნახეთ მე რომ აქ გადავაკეთო false-ად, თუ შეატყობთ, აი რაღაც ფერი შეეცვალა, ხო, უფრო ისე წერია, აი მუქფერებში წერია console write line. არ ვიცი თქვენთან რამდენად გამოჩნდა. მაგრამ ნახეთ, აი ხაზიც გაესვა console-ს. მე რომ მივიტანო აქ, დამიწერს რომ unreachable code detected. ანუ აი აქ ვერასდროს ვერ შემოვა. რატომ ვერ შემოვა? იმიტომ თავიდანვე false-ია. ხო, false-ია და ჩვენ ვიცით რომ თუ false-ია if-ის stan-ში არ შემოდის. ამიტომ რაც არ უნდა მოხდეს, ეს კოდი აი აქ რაც წერია if-ის stan-ში არასდროს არ შესრულდება. ამიტომ თვითონვე მიმანიშნა რომ ნუ ესეთი ვარიანტია და უბრალოდ ტყულად წერია. მოდით ახლა შევქნათ bool ტიპი. ერქვას a და ნუ იყოს true. აქ რომ დავწეროთ a იგივე გამოდის. რადგან a true არის, ჩაოლებრა იმუშავს. მაგრამ მე რომ წინ ძახილის ნიშანი დაუსვა, აი ეს ვერ ასუდრის, ეს უდრის საპირისპიროს, ხო, ანუ თუ ეს არის true იქნება false-ი, თუ არის false-ი იქნება true. რადგან a თავდაპირველად არის true, აქ უკვე ეს პირობა თვითონ იქნება false-ი და ახაც იგივე იქნება, ხო? აჰა. ეს მივხვდით. მოდით ისევ გადავაკეთოთ number-ზე. და ისევ შევქნათ ასევე bool ტიპი, ესეც კონდეს a უდრის true-ს. ნახეთ რას დავწერ. number მეტია 0-ზე და number ნაკლებია 10-ზე და a. აი ეს ჩანაწერი რას ნიშნავს? აი შეგიძლია სიტყვები წაიკითხოთ. და რა შემთხვევაში დაწერს 1-ს? თუ სამივეს წერშმარიტი იქნება, ანუ ხო, ნახეთ, ცოტა გავართულეთ, მაგრამ ეხლა ნახეთ, ეს ვარიანტი ამ შემთხვევაში რა არის? 5 მეტია 0-ზე. ხო, ანუ ეს true არის, ეს ვარიანტი? ჰო. ნაკლები, ეგეც true არის, კი. და a თავისთავად ხო, იმიტომ რომ წერი ამ ეს რომ გაუშვათ იქნება 1. აჰა. მაგრამ აი აქ რომ ჩავწერო დაკავშირი და აი ეს გადავაკეთო false-ად. თქვენი აზრით რომ გაუშვა კოდი შევა თუ არა? კი. და ვთქვათ, აბა რატომაც შევიდა, როგორ ფიქრობთ? ნუ აი ბოლო პირობის გამო. აი როგორ დააჯამეთ? ეს ცალკე და ეს ორი ცალკე, ხო? ო.
თუ სხვანაირად, თუ ეს ორი ცალკე და ეს. არ ვიცი. ხო, მოკლედ შემდეგ გაკვეთილზე ცოტა ისეთ რთულამოცანებს მოგცემთ. ეხლა რო არ შეგვეშალოს, უბრალოდ აი ორ პირობიანები კარგად დავიმახსოვროთ, ხო, როგორ კეთდება. ორი პირობა რომ გვეწეროს და ну დაკავშირი ან კავშირი უნდა გამოვიყენოთ ხოლმე მაგაზე პრობლემა არ უნდა გქონდეს იდეაში. ეს არის დავალება რომელიც აქ უნდა გავაკეთოთ და ნუ ჩემი აზრით გაგიმარტივდებათ. მე წავშლი და თქვენ უბრალოდ მიკარნახეთ სინტაქსი დაიმახსოვრეთ თუ არა გნახოთ, ხო? ჩვენ უნდა შევქმნათ ინტიპის სვლადი, მივანიჭოთ რაღაც მნიშვნელობა და კონსოლში გამოვიტანოთ ეს იმ შემთხვევაში თუ რიცხვი 10-ზე მეტი იქნება და 20-ზე ნაკლები. ან ორ პირობიანი ifი დავწეროთ. პირველ რიგში რა უნდა გავაკეთოთ? Int ტიპის რაღაც ფლადი უნდა შევქმნათ, ხო? Int number უდრის რაღაცას აზრია რა აქვს 10. რაღაც. Ifს როგორ წერთ, აბა? გავიხსენოთ სინტაქსი. If. ხო. ნუ ესეც სტაბითი წერება სწრაფად, მაგრამ იცით რა არის, აი გირჩევთ ხოლმე მაინც, როდესაც რაღაცას სწავლობთ, დაწეროთ ხოლმე ხელით ყველაფერი. ანუ აქ გახსნათ მრგვალი ფრჩხილი დახუროთ, შემდეგ ფიგურული ფრჩხილიც გახსნათ დახუროთ, რომ კარგად მიეჩვიოთ როგორ იწერება, ხო? იმიტომ რომ ნუ ტაბი საკმაოდ მარტივია და არც უკვირდებით ხოლმე სინტაქსს. ესე უფრო დაგვამახსოვრდება. როდესაც ნუ უკვე გაზაპირებული გვექნება, მერე პრობლემა არ არის. მოდით ნახოთ პირველი პირობა რა იყო. ანუ ჯერ მოდით კონსოლში რა უნდა გამოიტანოს, ხო? უნდა გამოიტანოს yes. დავწეროთ. და ნახოთ პირობა რა შემთხვევაში უნდა გამოიტანოს. თუ ეს რიცხვი მეტია 10-ზე, ნაკლებია 20-ზე. ანუ აქ რა წერთ? If number კი. მეტია 10-ზე. ან ნაკლებია 20-ზე ქონდა. ანუ რომელი უნდა გამოვიყენოთ? ორი ხაზი. კი. ან number ნაკლებია 20-ზე. ნუ ასეთი ჩანაწერი უნდა ქონდეს. ამ შემთხვევაში აქ როდესაც გვიწერია 10 და ამას რომ გაუშვებთ ეს გამოიტანს yes, ხო? იმიტომ რომ ნუ ამ კავშირი გვაქვს გამოყენებული. მოდით მე გაჩვენებთ ახალ კლასს, ანუ კონსოლ კლასი ვიცით, ისე write line მეთოდი ვიცით უკვე, ხო? მოდით ახლა გასწავლით შემდეგ რაღაც, იმიტომ რომ დავალებები, ნუ ასე როდესაც ხელით წერთ ხოლმე ცოტა ასე ვთქვათ მოსაბეზრებელია. შემდეგ გაკვეთილზეც უნდა ამეხსნა ეს, მაგრამ ჯობია ახლა ვეკითხათ. ნახეთ. მე შემიძლია კონსოლში არამხოლოდ გამოვიტანო ინფორმაცია, არამედ ჩავწერო კიდევაც კონსოლში. და ამას როგორ ვაკეთებ? ჯერ ამეებს ყველაფერს წავშლი. და შეიძლება რა. აი ეს ერთწოფიანი შემთხვევაში, ანუ ეს აი console write line-ი რაში თარი ფრჩხალებში, მაგის ჩაწერაც ხო შეიძლება, ანუ ხო შეიძლება მაგის garaში ჩავწეროთ, ერთწოფიანი იქნება console write line. ამ ფიგურული ფრჩხილების garaში? კი, კი, რა თქმა უნდა, ოღონდ თუ ერთი ხაზი იქნება დაბა. ანუ ეს შეცდომა არ არის, ხო? ანუ არა, არა. იცით რა არის, აი თავდაპირველად ჯობია ხოლმე რომ აი ფიგურული ფრჩხილები გაუკეთოთ, იმიტომ რომ უფრო მარტივი მისახვედრია რა ხდება საერთოდ. მაგრამ სამსახურებში ახლა მაგალითად ზოგან შეთანხმებულები არიან რომ ესეთ შემთხვევაში თუ პირობაში უბრალოდ ifში ერთი ხაზი იქნება ბოდიში, ხო, ჩაწერილი ტანში, მაგ შემთხვევაში ფიგურულ ფრჩხილებს არ უკეთებენ. ესეც არანაირად არ არის შეცდომა. უბრალოდ მაინც რადგან ახალი ნასწავლია, ჯობია ესე უფრო რაღაც გამოკვეთილად არის და კარგად ხედავთ. კარგი, მადლობა. ხო, ანუ შეგიძლია ჩაულებროთ დავალებებში არ დაუწერო ხოლმე თუ ერთი იქნება. ნახეთ. მე ახლა ამებს წავშლი და შევქმნი რაღაც strings. მე აქ შემიძლია ჩავწერო სახელი. ან შემიძლია როგორც თქვი, შემოვატანინო კონსოლში, ხო? ახლა ამას როგორ ვაკეთებთ, ნახეთ. ვიყენებთ ისევ console class. ნუ კლასი რა არის, ჯერ არ ვიცით, მაგრამ ნუ უბრალოდ დავიმახსოვროთ, იმიტომ რომ ძირითადად console class ვიყენებთ ხოლმე write line-ის console class-ის მეთოდია, როგორც program class-ის მეთოდია main. და write line-ის მაგივრად მე დავწერ read line. და შემდეგ დავწერ names. ახლა ნახოთ debug-ში რა მოხდება, ნახეთ. მოვედით აი ამ ხაზზე, დავაწვევი f-ს და გამოიტანა კონსოლი. მე აქ ჩავწერ რაღაც მნიშვნელობას, მაგალითად test. დავაწვევი enter-ს. name-ში შეხედეთ რა იქნება შენახული. ტესტი, ანუ მე რაც ჩავწერე,
ის შევინახე ამ სტრინგში. ეხლა რადგან name-ში უკვე წერია რაღაც მნიშვნელობა, ამ name-ს დაუბეჭდავ ეკრანს. აი, ანუ პირველი არის ჩემი შეყვანილი, მეორეა უკვე right line-ის მეშვეობით გამოტანილი. მიხვდით ეს მეთოდი როგორ მუშაობს? მაგრამ არის ერთი პრობლემა, ნახეთ, ან თუ დააკვირდებით, მე წინ დაუწერე ტიპი სტრინგი, ხო? მე რომ მინდოდეს რაღაც რიცხვი შენახო, თქვათ, აი number რაც ჩვენ ქონდა გამოყენებული წინა მაგალითში, ну იგივე მინდა გავაკეთო read line-ით, ანუ მომხმარებელმა შემოიტანოს მნიშვნელობა, ან მე თვითონ ჩავწერ რაღაც მნიშვნელობა. Number-ი ხო იყო integer-ი. მოდით გადავაკეთოთ integer-ად ეს. Int number. ეხლა რომ დავაკვირდეთ, ну ხაზი გაუსვა წითელი, ან რაღაც error-ია, ხო? ეს error-ი შედაც გასაგებია, name აღარ არსებობს და მაგიტომ გააწითლა. მაგრამ აქ რა ხდება? როგორ ვნახულობთ ერორებს? შემიძლია მივიტანო კურსორი ან შემიძლია ვნახო error list-ში. ნახეთ რას მიწერს? მიწერს რომ ვერ გადმოყავს string-ი integer-ში. აქედან აი რა შეგვიძლია დავასკვნოთ? რომ console read line-ი აი ეს აბრუნებს string-ს, ხო? რადგან მე string name-ში უპრობლემოდ შევინახე მნიშვნელობა. ანუ გამოდის რომ string-ს აბრუნებს. ეხლა ეს number-ი რომ იყოს string-ი, ისევ გასწორდება. ხო, რადგან ვიცით რომ C# არის მკაცრად ტიპიზირებული ენა და ყოველთვის ის ტიპი უნდა ჩავწეროთ, რაც არის, ხო, განსაზღვრული, მაგიტომ ამას ეს რომ გადამყავს integer-ზე არის error-ი. ახლა რას ვაკეთებთ? ვაკეთებთ კონვერტაციას. და დავიმახსოვროთ შემდეგი კლასი, convert და როდესაც დავაწვევით წერტილს, აქ ამოიტანს მეთოდებს. აი ხედავთ, ხო, ძალიან ბევრი მეთოდია. და აი სახელებიდან მიხვდებით რაში გადააკონვერტირებს. ნახეთ, წერია თუ byte, თუ chart, თუ int 16, თუ int 32 და ასე შემდეგ. თქვენი აზრით integer-ი რომელია აქედან? 32-იანია. Int 32. რატო? აი ხო არ გახსოვთ, აბა, რატო 32-იანი? 2-32-ში. ხო, აი ძალიან კარგი, ეგ range-ები გვახსოვს. ხო, აი long-ი რომელი იყო, გახსოვთ? long ტიპიც ხომ არსებობს, აი integer-ზე დიდი რო არის. ნახეთ, 64-იანი. 64-ია, 64-ია. კი. ძალიან კარგი, თუ გვახსოვს. Ну, ვეცადოთ ხოლმე ესეთი რაღაცები დავიმახსოვროთ. რადგან ჩვენ გვინდა integer-ი, ამიტომ თუ int 32 გავუწერთ. ეხლა ნახეთ და ну, იდეაში გამოვიტანოთ ისევ number-ი, ხო, console-ში. მე გავუშვებ ისევ ამ პროგრამას. ჩავწერ რიცხვს და რა მოხდება? ეს კი მიიღებს strings, ანუ console read line-ი არის string-ი, strings დამიბრუნებს. მაგრამ აი ეს კლასი უკვე გადმოაკონვერტირებს number-ში და მინიჭების ოპერატორით integer-ში ჩავწერ უკვე int-ში გადაყვანილ ამ strings, ხო, რომელიც არის 3. ნახეთ? ჩავწერე 3, დაწერა 3. უფრო კარგად რომ დავინახოთ აქ რა მოხდა, მოდით აი ამას გავიტან გარეთ. string text უდრის console read line და აი ამ ტექსტს ჩავწერ აი აქ. გონი ასე უფრო გასაგებია, ხო? აჰა. რაღაც ტექსტი შევინახეთ string-ში და შემდეგ დავაკონვერტირეთ ეს ყველაფერი integer-ში. თქვენი აზრით მე რო აქ ჩავწერო ისევ ტესტი, რა მოხდება? ნახეთ, აი ტესტს ჩავწერ და enter-ს დავაწერ. თქვენი აზრით რა მოხდება? ტესტი უნდა გამოიტანოს ალბათ, ხო, იგივეს. მეორე ტესტი უნდა გამოიტანოს. ციფრები არ არის. ახლა ნახეთ რა მოხდება და ჯერ მივხვდეთ რატო მოხდა ეს და მე უკვე როგორ მოვაგვაროთ მაგას გეტყვი. დავაწვევი enter-ს და ნუ ჩვენს პრაქტიკაში ასე ვთქვათ, პირველი error-ი მოხდა, ხო? და დაგვიწერა, ნახეთ, ანუ ძალიან კარგად ყარნახობს ხოლმე რაშია პრობლემა. Input string was not in a correct format, ანუ ცუდი ფორმატით ჩავწერეთ string-ი. აი შეგიძლიათ მითხრათ რას ფიქრობთ, ანუ რა იყო შეცდომა? ანუ რიცხვს არ მოიცავს ფიზიკურად, strokes ვერ გადაიტანს რიცხვითი მნიშვნელობით. ხო, ანუ ჩვენ ხო integer-ში ვინახავთ რაღაცას, integer-ი ვიცით არის რიცხვები, ხო? მე როდესაც წერ ტესტს ხო ვერანაირად ვერ გადავიყვან რიცხვში. ხო? ამიტომ 5b და რაღაცა ეწეროს, მაინც ვერ გადაიტანს. ხო, მეტა ახლა დავწეროთ, აი თქვათ 5b. იგივე მოხდება. 5-იანი კი იცი ცალკე რომ 5-იანად გადაიყვანს, მაგრამ b ხო არ არსებობს ესეთი რიცხვი. ამიტომ ხდება ხოლმე ასეთი error-ი. ჩვენ ვისწავლით მე როგორ უნდა დავიჭიროთ ესეთი error-ები
try catch-ის გამოყენებით და ну ზოგადად რა პრაქტიკა არის ხოლმე რას უკეთებთ ასეთ შემთხვევებში. საკმაოდ საინტერესო იქნება ის ლექციაც, მაგრამ ეხლა უბრალოდ ვიცოდეთ, რომ ესეთი ერორები შეიძლება მოხდეს, ხო? და ну საკმაოდ ცუდია, იმიტომ რომ როგორც დააკვირდებით, აი გაჩერდა პროგრამა საერთოდ. აი ამ ხაზზე არის გაჩერებული, არც წინ მიდის არაფერი, ხო? დაიკრაშა ასე რომ ვთქვა. და წარმოიდგინეთ, ეხლა რაღაც საიტი მქონდეს გაშვებული და ესეთი რაღაც მოხდეს და გაჩერდება, ხო, საიტი, ან ვერაფერს ვეღარ იძავ, საკმაოდ ცუდი. ამიტომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ ხოლმე, როგორ მოვაგვაროთ ესეთი შეცდომები, რასაც, ну, მერე ვისწავლით. ივთან ერთად ჩვენ უნდა ვისწავლოთ კიდევ switch. Switch-იც გეცოდინება, ხო, ალბათ. აკო, თუ არა? კი, switch case-ი. ხო, ხო. ეკნება ნანახი. კი, ვარ. და შეიძლება თუ არა, აი გაიხსენო როგორ იწერებოდა. ან switch tab-ი და case, ან იქ რაღაცა კიდე იშლებდნენ, switch ვაწერე და მე tab-ი. ხო, აი დავწეროთ switch, ჩამოვშალოთ. მე რე ბრევი. ხო, მოდით აი ამ ტექსტზე გავაკეთოთ, ხო? რაღაც ტექსტი ჩავწერეთ შიგნით. და აქ ჩავწეროთ ტექსტი. ნახეთ, if-ისგან რა განსხვავება არის. ეხლა if-ში მე მრგვალ ფრჩხილებში რა ვწერდი? პირობას. ხო, რაღაც პირობა უნდა ყოფილიყო. ამ შემთხვევაში პირობა არ არის, ხო, უბრალოდ სვლადია. switch if-ისგან განსხვავებით აქვს case-ები. და ეხლა დავწეროთ პირველი case-ი. ვთქვათ, თუ ეს string-ი არის plus. ანუ აკლია იქ რაღაც. კომპლექ. და ნუ მოდით აი რაღაც მათემატიკური ოპერატორები შევატანინოთ. აქ იყოს გაყოფა. ახლა როგორ ხვდებით აქ რა წერია, ნახეთ. მე მიწერია რაღაც სვლადი, ამ შემთხვევაში არის string-ი, ხო? მოდით ამას mass ოპერატორ დავარქვათ, რომ უფრო მისახვედრი იყოს. ან რაღაც მათემატიკურ ოპერატორს ვაწერინებ. თუ ჩემს მიერ შეყვანილი string-ი იქნება პლუსი, აქ შემთხვევაში ეკრანზე დავწეროთ პლუსი. თუ იქნება მინუსი, დავწეროთ მინუსი და ასე შემდეგ. ეხლა ჯერ ვნახოთ როგორ მუშაობს, ხო? აი ჩავწეროთ თქვათ პლუსი, დაგვიწერს პლუსი. ჩავწერდი მინუს, დაწერდა მინუს. ანუ ძალიან გავს ifs, ხო? ეხლა როგორ მუშაობს? ეს არის ვარიანტები, რაც მიწერია case-ებში. შემდეგ წერ ორ წერტილს და წერ რა უნდა შესრულდეს, ანუ თუ case პლუსი მოხდა, ანუ პირველი case-ი, ხო, სადაც ეს string-ი იქნება პლუსი. რა უნდა მოხდეს დავწერ აქ? და წერ ოპერატორს break. Break ოპერატორი ახალია ჩვენთვის, არ გვისწავლია რა არის და შეგვიძლია ესე დავიმახსოვროთ break-ის შემთხვევაში საერთოდ გამოდის switch-დან, როდესაც დაინახავს breaks. if-ში ესეთი რამე ხდებოდა თუ არა? რომ აი რამდენიმე ვარიანტი მიწერია და ეგრევე გამოდის, ნახავს თუ არა პირობას true-ს? არა, არ ხდებოდა. არა, ბოლო, ანუ ბოლო თუ ასეთი არ იყოს სწორი, მე აგდებდა ანუ else-ში. აი ახლა დავწერ რამდენიმე ifs. მოდით იგივე გავაკეთოთ, აბა, უფრო აი კარგად რომ დავინახოთ სხვაობა. ეს მსგავსება უბრალოდ ifs და switch შორის, ზუსტად იგივე დავწეროთ switch-ით. if-ით უბრალოდ, ნახეთ. აი აქ პირობაში რა უნდა ჩავწერო? აქ უკვე bool ტიპი უნდა იყოს, ხო? ანუ პირობაში რა ვწერ, აბა? პირველი case-ი რომ გავიმეოროთ. ან 0-ზე მეტი უნდა იყოს მასში პირობა. არა, არა, 0-ი არა. მე ნახე, მე უბრალოდ სტრინგები შემომაქვს. ა, სტრინგი შეგა. და თუ პლუსია, წერ პლუს, თუ მინუსია, წერ მინუს და ასე შემდეგ. ანუ პირობაში რა უნდა ჩავწერო? ნახე, სიტყვებით ესეთი რაღაც უნდა ჩავწერო. თუ ეს სტრინგი არის პლუსი, მაგ შემთხვევაში ეკრანზე უნდა დავწერო პლუსი. მოდით ახლა ეს რაც თქვი, გადავიყვანოთ კოდში. ანუ რომელ სვლადზეა ლაპარაკი?
მოდით მათ ოპერატორს. ხო, ხო, სწორია. მოდით მაშინ ჯერ ისე ეს ვნახოთ როგორ მუშაობს. ხო, აი აქ რა გავაკეთეთ ჩვენ. დავსვათ breakpoint-ი. და ნუ ჩავწეროთ მინუსი. ხლა რა მოხდა? მოვედით switch-ში და მას ოპერატორი არის მინუსი. პირველი case-ი მუშაობს თუ არა? არა. მეორე case-ი? პედაპერ მეორე ზოგა, კი. ხო, ნახეთ მეორე case-მა იმუშავა, იმიტომ რომ მინუსია. და როდესაც მოხდა break-ი, საერთოდ გამოვიდა გარეთ, ანუ ეს ვარიანტები აღარ ნახა, ხო? გადავახტეთ. ეხლა მე მინდა იგივე დავწერო if-ით. ანუ თუ მას ოპერატორი არის პლუსი, ეკრანზე უნდა დაწეროს მიმატება. ალბათ როგორ ფიქრობთ, როგორ უნდა დავწერო? ანუ პირობაში რა უნდა ჩავწერო? If მათ ოპერატორ უდრის პლუს. ხო, თუ აი ეს მას ოპერატორი უდრის პლუს. ნახეთ რა წერ? აი ახლა მივხვდით? პირობაში აღწერია, ვკითხულობთ ამას. კი. თუ მათემატიკური ოპერატორი უდრის პლუს, რა უნდა გავაკეთოთ? ეკრანზე უნდა დავწეროთ პლუს, ანუ control, ეს console right line პლუს. ეს არის აქედან აღებული ერთი case, მაგრამ მე ხო მიმატების გარდა მინდა კიდევ გამოკლება, გამრავლება გაყოფა. როგორ დავწერო აბა ეგენი? Safe. აი ზუსტად ნახეთ, ეგ მაინტერესებდა, მაგის თქვა მინდოდა. მე რომ უბრალოდ if-ი დავწერო. მოდით ჯერ if-ებით დავწეროთ. და ნუ ამას მოვაკოპირებ ახლა რომ არ ვიწვალო ბევრი წერით, ნახეთ. ესე გავაკეთოთ და უბრალოდ შევცვალოთ მნიშვნელობები, აქ იყოს მინუსები. ისე ვარ რომ ესე აკეთებენ მარტო მხოლოდ if-ებით, თუ ეს პრაქტიკაში არ არის. არა, არა, შეიძლება, ანუ შეიძლება საერთოდ დამოუკიდებელი რაღაცეები შევამოწმო. და მიყოლებით მეწეროს რამდენიმე if-ი, არანაირი პრობლემა არა ეს, ანუ ლოგიკაზეა დამოკიდებული, რა თქმა უნდა, აი ამ შემთხვევაში ეხლა რასაც ვწერ. ეს არის ძალიან ასე ვთქვათ უხეში შეცდომა. ესე არ უნდა გავაკეთოთ და მაგიტომ ჯერ შეცდომით წერო, ნახოთ, ხო, ანუ რა არის არა. არა, მე მეგონა საერთოდ მეთქი არიყენებენ, ანუ მსგავს. არა, არა, კი, შეიძლება ძალიან ხშირად დაგჭირდება, რომ თქვათ ჯერ აი ორი რაღაც მაქვს, თქვათ, მეორე ოპერატორიც მაქვს, ან საერთოდ სხვა ცვლადი მაქვს რაღაც, ჯერ პირველ ცვლადს ვაკეთებ, მერე მეორე ცვლადს ვაკეთებ. აა. ანუ if-ები შეიძლება ნახო ხოლმე ესე მიყოლებთ. და ნუ ბოლო ვარიანტი იყოს გაყოფა. და მოდით ეს კოდი გავაკომენტაროთ. როგორ უნდა გავაკომენტარო? გვერდით ხაზი შეგვიძლია ორი ხაზი ან რა ვიცი ვარსკვლავი და იმით თლიანად მინდა რომ ის. ხო, კი, ნახეთ, ანუ შეგვიძლია აქ მოუნიშნოთ, ან შეგვიძლია როგორც თქვი, დავსვათ დახრილი ხაზი pipki და ახაც იგივე, ხო, ბოლოში. Ну, ეს ვიცით რომ კომპილატორი ამას ყურადღებას არ მიაქცევს, არ წაიკითხავს. ამიტომ შეგვიძლია ესე შევინახოთ ხოლმე რაღაცები, რომლებიც არ გვინდა რომ გაეშვას. ეხლა მოვიდეთ breakpoint-ით ისევ და ვნახოთ რა მოხდება მე თუ ჩავწერ გაყოფას. ჩავწეროთ გაყოფა, დავაწვევი enter-ს. Ну, ნახეთ პირველი if-ი. პირობის პასუხი რა არის? მინუსი ჩავწერე, მინუსი ჩა, ეს გაყოფა ჩავწერე უფრო სწორად. ანუ ეს იქნება false-ი, ხო? კი, კი. გაყოფის ნიშანი არ უდრის მიმატების ნიშანს. მეორე ვარიანტშიც იქნება false-ი, მესამე ვარიანტშიც იქნება false-ი, მეოთხე ვარიანტშიც იქნება უკვე true. უკვე ხო, მეოთხე ვარიანტში იქნება true და დაწერს გაყოფას. მაგრამ მე რო თავიდანვე ჩავწერო მიმატება ამ შემთხვევაში, ნახეთ რა მოხდება. მიუხედავად იმისა, რომ პირველ ვარიანტში ჩვენ მივიღეთ პირობაში true და დავწერეთ ეკრანზე. მაინც ამოწმებს დანარჩენ if-ებს. თუმცა შედეგი ერთი და იგივეა, ხო? ანუ პირველ ვარიანტშიც დაიწერა პლუსი
და აი როგორ შემკარნახობდი ELSIF-ებად რომ გადავაკეთო, ნახე? ანუ ეს ხო უფრო მეტ ოპერატიულს მოიხმარს, ანუ ეს ძებნით, ანუ დროის ვარიანტი, ხო? კი, კი, ეს აი რაც წეგან მეწერა, ეს არის ძალიან ცუდი ვარიანტი. მაგრამ ნახე, ასე მინდა მეაქციოთ ყურადღება, ეს რომ გაუშვა, ესეც იდეაში იგივე სიზავს. აქ რომ პლუსი დავწერო, დაწერს ესეც პლუს. შედეგი აუტპუტი არის ორივეგან ერთი და იგივე. მაგრამ ამ შემთხვევაში, ამ ვარიანტში, მე როდესაც ჩავწერ პლუს, ისე break points დავსვავ. მე როდესაც ჩავწერ პლუს, აი შესრულდა თუ არა ეს პირობა. ეგრევე გადმოვიდა ბოლოში, გადმოხდა. ნახეთ რამდენი დამატებითი ოპერაცია ავიცილე თავიდან, აი ამ სამ შემოწმებას აღარ გავტივარ. როდესაც მეწერა მარტო ifი, დავიმახსოვრეთ ხო, ანუ შემოვიდოდა მაინც თითოულში, როდესაც მიწერია elsifი, ამ შემთხვევაში არ შემოდის. ეხლა რაც შეეხება switch-ს. რასაც აკეთებს იდეაში elsifი, იგივე აკეთებს break. როდესაც დაინახავს break, საერთოდ გამოვა გარეთ switch-იდან. ანუ ეს ორი ჩანაწერი რაც აქ წერია. აი ეს ifი და ეს switch-ი არის იდენტური. მაგრამ რაღაც შემთხვევებში switch-ი უფრო ასე ვთქვათ, ლამაზად იწერება და ლამაზად იკითხება. აი ეს ვარიანტი მე უფრო მომწონს ვიდრე if-ის ვარიანტი. მაგრამ ნუ if-ს უფრო ისეთი პრაქტიკული გამოყენება აქვს, უფრო ბევრ შემთხვევაში დაგჭირდებათ და რასაც გავაკეთებ switch-ით, იგივენაირად შემიძლია გავაკეთო if-ითაც, ხო? და პირიქით არა, ნუ if-ში შეიძლება ისეთი რაღაცები დავწერო, რასაც switch-ით ვერ გავაკეთებ. მაგრამ ნუ ესეთ შემთხვევებში, როდესაც რაღაც ტიპიზირებული ან რაღაც ჩამოწერილი მაგ, ხო, აი кейსები ვიცი, კონკრეტულად რამდენიმე кейსი არის მხოლოდ, მაგ შემთხვევაში switch-ი გაცილებით ლამაზად გამოიყურება. აი რა აკლია თქვენი აზრით აი ამ კოდს? ჯერ switch-ს თავი გავანებოთ და ისევ if შევხედოთ. else ხო, ანუ მე კი ვაწერინებ მათემატიკურ ოპერატორებს, მაგრამ მე რო ჩავწერო 5-იანი რა მოხდება? მოდი ჩავწეროთ 5-იანი. დავაწვევი enter-ს. Ну, false-ია პირველი, false-ია მეორე, false-ია მესამე, false-ია მეოთხე და ნუ გამოვიდეთ გარეთ, ხო, ანუ საერთოდ არაფერი არ დაწერა. ეს 5-იანი იყო, რაც მე შევიყვანე. მე მინდა რაღაც else-ი, სადაც დავწერო, რომ 5 არ არის მათემატიკური ოპერატორი და ჩაწერეთ ახლიდან, ხო, რაღაც მსგავსი. ამიტომ დავწეროთ აქ else-ი. და უბრალოდ შემიძლია აქ მივაწერო enter valid mass operator. აი ამ შემთხვევაში უკვე მე რომ რაღაც ჩავწერო ოპერატორის გარდა breakpoints მოხსნი აღარ გვინდა. გამომიტან შესაბამის შეტყობინებას. მივხვდით ხო? კი. მაგრამ switch-ი ეგეთი რაღაც არ გვიწერია. ხო? აქაც 4 ვარიანტს განვიხილავთ მხოლოდ. ნახეთ, დაიმახსოვრეთ ესეც, რაც არის if-ში else-ი, switch-ში არის default-ი. მე დავწერ default-ს. так დავწერ რაც მიწერია else-ში რომ ჩაწერეთ რაღაც სწორი ოპერატორი. ეხლა მას წავშლი და როდესაც გავუშვებ და ჩავწერ რაღაც არავალიდურ მათემატიკურ ოპერატორს, თქვათ 4-იანი, დამიწერს რომ არასწორი ოპერატორი უნდა ჩავწერო სწორი ოპერატორი. ანუ default-ი არის else-ის ვარიანტი switch-ში. არ დაგვაუწყდეს ხოლმე ასევე დაუწეროთ break-ები, ხო? break-ით ხდება რომ უნდა გამოვიდეს, როდესაც შევა თვითონ რომელიმე case-ში, იმის შემდეგ უნდა გამოვიდეს. ანანო გამარჯობა. კონი გამარჯობა, კი, დავაგვიანდებო ბიში. ხო, არა, უშავ სამ ვიდეოს ავტვირთა ვიდეაში ჩვენ თითქმის მოვრჩით ყველაფერი და ვიდეოს გადახედე, ხო, მაინც აიტვირთება და კი, ძალიან კარგი. რამე კითხვა ხომ არ გაქვთ switch-თან დაკავშირებით? ან ზოგადად if-თან დაკავშირებით? აა, იცი რა კითხვა მაქვს, რა უშუალოდ მუშაობის ხრივ. ვიდეოს რო უყურებ ოდიში ხო რაღაც ორივე მეტროულად თვითაბაგისმენთ?
ხო, არა, მე განმეორებით რომ უყურე ვიდეოს, მე უფრო მექნება ხ რაღაცებში ისე ვერ მოყვები და მიჩვენე ახლდან უყურო და ხო, აი მითხარი მაშინ და გადავიმეორო, იმიტომ რომ დრო გვაქვს და თუ რაღაც გაურკვეველია ხოლმე ჯობია მითხრა და ახლიდან არა, ისეთი არაფერი, უბრალოდ ვიდეოს თუ გაუყვები, მე უფრო მიჩვენია და ხო, თუ რაღაც კითხვები გექნებათ, აუცილებლად მოინიშნეთ, რომ მე გავიაროთ, ხო, ანუ არ უნდა დავტოვოთ ისეთი რაღაც, რასაც ვერ ვიგებთ. კი. აბა რას ამბობდი? ამ იმის გამო მინდა რომ აი ასე თქვა მუშაობის ხრებ რომელი ფუატორ თვას აძლევს, ანუ ასე თქვა ოპერატორი რომელი იდეაში აზრი არ აქვს, ანუ აი ეს ორი ვარიანტი რაც მეწერა, ჩათვალე ერთი და იგივეა. ანუ უბრალოდ აი ვიზუალი ის ხო, აი უბრალოდ ვიზუალზე უნდა ვიფიქროთ ხოლმე, რაღაც შემთხვევებში სუიჩი უფრო ლამაზად არის ჩამოწერილი, აი როგორც ნახეთ, მოდით ახლა დავაბრუნებ იმისაც, ხო? მე სუიჩი მოწოს, მაგრამ დიდათ უფრო მაინც ifs-ს წერენ ხოლმე YouTube-ში რო. არა, იმიტომ რომ ბევრი რაღაც, ანუ if-ში გაცილებით მეტი რაღაც შეგვიძლია დავწეროთ ვიდრე switch-ში. Switch-ში ჩათვალე აი რაღაც ჩამონათვალი გაქვს, ანუ რაღაც დამატებით ლოგიკებს ვერ დაუწერ. მიუხედავად იმისა, რომ ეხლა გამოვიდა .NET 6 და C# 10 და იქ switch-ში, ნუ ისედაც 8.0 ვერსიაში საკმაოდ გააძლიერეს, ანუ ბევრი ფუნქციონალი დაემატა switch-ს. ვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ ლამდა ექსპრესიონები აქვს დამატებული, ანუ არ გეგონოთ რომ ესეც რაღაც ესეთი უბრალო ჩანაწერია. მაგრამ აი ახლა ამ ორ მაგალითსაც რომ უყურებთ, ხო, რა ვიცი, მე აი ამას მაგალითად ეს უფრო მირჩევნია. ვიზუალურად. თავისთავად კი ლამაზია ბევრად. ხო, უფრო ლამაზია. თუმცა, ნუ if-ი გამოიყენება ხოლმე უფრო ხშირად, იმიტომ რომ ნუ ნებისმიერ ვარიანტში, რასაც switch-ით დავწერ, იგივე შემიძლია გავაკეთო if-ით. ხო და პირიქით ვერა. კითხო მაგ ბოდიში შეიძლება რა თემატურს, ანუ მე როგორ შემიძლია ნახო ჩემი გაკეთებული პროგრამა რამდენ სიწონის, ასე ვთქვათ, ანუ რამდენ ოპერატორს მოიხმარს, ან რამდენ დატვირთული იქნება პროცესორი აი ამ პროგრამაში. ბენჩმარკები შეგიძლია ნახო, ანუ რა არის რაღაც დამხმარე კლასები, ბენჩმარკი რომ დასერჩო, აი ბენჩმარკ C#. ეგ შეგიძლია გაუშვა და უბრალოდ რაღაც სტილისტურად უნდა მიხვდე როგორ იწერება, ჩათვალე მეთოდს ხმნი. ხო, არ ვიცი ახლა მეთოდიც თუ არა რა არის. შიგნით უნდა ჩაწერო ის კოდი, რომელიც გააკეთებ, მაგლა ატრიბუტს ადებ ბენჩმარკის და რომ გაუშვა ჩათვალე, აი კონსოლში ამოვარდება, მემორის რამდენს დახარჯავს, ალოკაცია მემორის რამდენია სისწრაფე და ანუ შეიძლება შეადარო რაღაც სხვადასხვა მეთოდები. საკმაოდ ისეთი კარგი გამოყენება აქვს ხოლმე, როდესაც რაღაცას წერ და გაინტერესებს რამდენად სწრაფად მუშაობს. თუმცა ნუ საკმაოდ რთული ახლა ამ წოდნით, რაც ახლა ვიცით, მაგას ვერ გავაკეთებ. არა, ზოგადად ვიკითხე. ზოგადად, აი ორ თვეში, სამ თვეში გავხსნა. შეგიძლია ეგრე დასერჩო და უბრალოდ ნახო, აი ბენჩმარკი მიაწერო. და ხო, ამოგიგდებს მაგალითს. Ну, იდეაში გამოყენება მარტივია, მაგრამ ბევრი რაღაც უნდა იცოდე რა მანამდე, რომ მიხვდე რა როგორ მუშაობს. აბა კიდე რამე კითხვა ხომ არ არის? ან ზოგადად რაც ვისწავლეთ, თქვათ ამ ორ ლექციაზე, მაგაზე ხომ არ გაქვთ რამე კითხვები? მოდით მაშინ გავყვეთ სლაიდს და გავიხსენოთ რა უნდა ვიცოდეთ, ხო? უნდა ვიცოდეთ ნაშთით გაყოფა, ანუ ნაშთი რა არის ზოგადად და როგორ ვაკეთებთ მაგ ოპერაციას. უნდა ვიცოდეთ ბაინარი ლოგიკა. უნდა ვიცოდეთ end კავშირი, or კავშირი და ნუ უნდა ვიცოდეთ ნოთი, ხო? ეს ნოთი მარტივია, ანუ ამას არც ვახსენებ, შესაძაც გეცოდინებათ. როგორ იწერება ეგ, რა თქმა უნდა, გვეცოდინება. ეს ლოგიკის 4 კანონი თქვენთვის არის, ანუ რაღაც ისეთი აუცილებლობა არ არის, მაგრამ თუ დაგაინტერესდათ, შეგიძლიათ დამატებითი ინფორმაცია მოიწიოთ. უნდა ვიცოდეთ if-ი როგორ იწერება, სინტაქსი, თავისი else-ით, if-else-ით და ასე შემდეგ და რაც მთავარია, უნდა ვიცოდეთ რა წერტ შიგნით, ხო, აი გვალფჩხილებში რომ იწერება პირობა, ეს ძალიან ხშირად ავიწყდებათ, ხო? ანუ ყველა ვარიანტი უნდა იყოს true and false-ი შიგნით, რაც ეწერება მგვალფრჩხილებში. უნდა ვიცოდეთ რა არის switch-ი და უნდა შეგვეძლოს აი ესეთი მარტივი რაღაცეები, რაც აქ მიწერია if-ში, რომ გადმოვიყვანოს switch-ში, ხო? შეიძლება ბევრი კოდის წერა არ მოგიწიოთ ხოლმე switch-ის გამოყენებით, მაგრამ მაინც ვიცოდეთ, ანუ აი სინტაქსი, case-ები რომ იწერება ორი წერტილი, შემდეგ ტანი და break-ი, მაინც დავიმახსოვრეთ. ეხლა ვნახოთ დავალება და აი მაინტერესებს, ეგრევე მოიფიქრებთ თუ არა რაც უნდა გააკეთოთ. უნდა დავწეროთ int-ის ფლადი და მივანიჭოთ რაღაც მნიშვნელობა.
ჩვენ შეგვიძლია ეგრევე ჰარდად გაუწეროთ მნიშვნელობა, როგორც აი ესეთ მაგალითში, აი წინა დავალებაში როგორც ჰქონდათ. ვთქვათ int number უდრის რაღაცას, ან შეგვიძლია გამოვიყენოთ readline. readlines თუ გამოვიყენებთ, ნუ უფრო ლამაზი იქნება კოდი და ფუნქციონალიც მეტი იქნება, ხო, კონსოლიდან შევძლებ რომ რაღაცა ჩავწერო. მაგრამ არ დაგვაუწყდეს ის, რომ console readline-ი აბრუნებს strings. int-ის შემთხვევაში რას ვაკეთებდით გავიხსენოთ? კონვერტაცია. ხო, უნდა გავაკონვერტიროთ, ხო? დავწერ convert to int-ოზა 12 და აქ, ნუ, დავწერ console readlines. ან readlines ცალკე გავიტან როგორც აქ და იმას გადავცემ ამ რგოლ ფშხილებში. ჩვენ უნდა გავარკვიოთ ჩაწერილი ცვლადი ლუცია თუ კენტი და შედეგი უნდა გამოვიტანოთ კონსოლში. ან თუ მაგალითად ცვლადის მნიშვნელობა იქნება 6, ან კონსოლიდან ჩავწერ 6-იანს, უნდა დაიწეროს რომ რიცხვი 6 არის ლუცი. და ნუ თუ კენტი იქნება, უნდა დაწეროს რომ უნდა რიცხვი 6 არ იქნება, ახლა 7 არის კენტი და ასე შემდეგ. მივხვდით ხო პირობას? ეცადეთ ხოლმე ინგლისურად დაწეროთ ყველაფერი, ხო? ანუ აი აქ ახლა მაგალითშიც არის რაღაც ქართული ტექსტები. და ესეც არ არის კარგი ვარიანტი. ანუ ჩათვალეთ, რომ იდეაში ყველანაირად ინგლისურად უნდა წეროთ ყველაფერი. სახელებსაც უნდა მივეჩიოთ ინგლისური სახელები დავარქვათ და ვისაც თქვათ პრობლემა აქვს და კარგად არ იცის ინგლისური, ძალიან დაეხმარება მალე რომ ისწავლოს. ნუ ტექნიკური ინგლისური მაინც. აი ხომ არ მოგიფიქრებიათ როგორ შეიძლება ეს გავაკეთოთ? აი როგორ გავიგოთ რიცხვი კენტია თუ ლუცი? ანუ სპეციალურად მათში არის თუ არ ვწდები როგორც? არა, ეგენი არ უნდა გამოვიყენოთ, ნახე. ჩვენ მე როდესაც ვისწავლით მასივებს, იქაც გვექნება რამდენიმე ამოცანა, მაგალითად დაჯამების, ჯამი რომ გავიგოთ, ან სორტირების და ეგ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ ჩვენით. ანუ გამზადებული ფუნქციონალი კი არსებობს, მაგრამ თავარია იდეას მიხვდეთ, როგორ შეიძლება ეს გავაკეთოთ. ამიტომ ყველა ვარიანტში ვეცადოთ ხოლმე ჩვენით რაღაც დავწეროთ, ანუ გამზადებული ფუნქცია არ გამოვიყენოთ. ჩვენი ხელით უნდა დავწეროთ რაღაც. ნასტიანად გავყოთ ორზე და თუ კი ერთი იქნება, ესე იგი კენტია. კი, მივხვდით ხო ყველა? აი აქ რაც ქონდა, ნახეთ. გავყოთ. ანუ რა, მომავალში ხო შეგვიძლია ისე გამოვიყენოთ, თუ ესე უნდა გავაკეთოთ ხოლმე ჩვენ. არა, არა, მე რა თქმა უნდა, ახლა ახლიდან ველოსიპედის გამოგონება არ დაგჭირდება და უბრალოდ კარგი არის ხოლმე საზრონოთ, ჩვენ რო გავაკეთოთ ხოლმე რაღაცეები. მე რა თქმა უნდა, უკვე გამზადებულ ვარიანტებს გამოვიყენებთ. ანუ ნაშთიანად გავყოფთ. ნაშთით გავყოფთ უფრო სწორად და თუ ნაშთი იქნება 0, ესე იგი რომელია? ესა ლუცი. ხო, ну, საკმაოდ მარტივია უკვე, როცა ვიცით რა გავაკეთოთ, ხო? ამიტომ ესეც გადმოაგზავნეთ და თუ მალე გადმოაგზავნეთ, დამატებით ამოცანასაც ავტვირთავ.